მე მგონი დაიწყო უკვე Facebook live ჩართვა. უკავშირი მომეცით, როგორ ისმის ხმა, რამდენად კარგად ჩანვა, რამდენად კარგად ისმის. მოგესალმებით, უფასო მეგობრებო, მე ვარ თინათინ ბასილაია, შინაგანი ძალის ექსპერტი და ჩემი მისია არის, რომ მილიონობით ადამიანს დავეხმარო მთელი მსოფლიოს მასშტაბით თავისი შინაგანი ძალის პოვნაში. და ეს არის Facebook live challenge, ასე თქვა 7 დღიანი, სადაც ჩვენ 7 დღის განმავლობაში ერთად მუშაობთ სტრესულ ფიქრებზე, ბაირონ კეითის სამუშაოს მიხედვით და ამ სტრესული ფიქრებისგან თავისუფლდებით და მე თქვენ გიზიარებთ მეთოდს, რითიც შეგიძლიათ, რომ ნებისმიერი სტრესული ფიქრი ან სიტუაცია, როდესაც თქვენ ცხოვრებაში გაჩნდება, ამ სტრესული სიტუაციებისგან და ფიქრებისგან გათავისუფლდეთ. მომწერეთ ვინ ხართ, ვინ ესწრებით, საიდან ესწრებით, საიდან ერთვებით Facebook live ჩართვას და რა თქმა უნდა ვაზიარებთ, რადგანაც 7 დღიან Facebook live challenge ეყოლება თავის გამარჯვებული, ყველაზე აქტიური მონაწილე, რომელიც 7-ვე დღეს იქნება ჩართული, მიიღებს მონაწილეობას და შეიძლება იყოს ჩანაწერში მოსმენაც, მაგრამ ასე ვთქვათ, ის გამოხატოს აქტიურობას კომენტარების სახით, იქნება თუ გაზიარების სახით, თუ თავის გაცნობიერებებს გაგვიზიარებს, თუ live ჩართვას გააზიარებს, ანუ ნებისმიერი სახით, ანუ ყველაზე აქტიური ადამიანი ვინც იქნება, ის დასაჩუქრდება ჩემი ონლაინ პროგრამით, რომლის მეორე სეზონიც იწყება 13 ნოემბერს. ეს ონლაინ პროგრამა არის საკუთარ თავთან ჰარმონიაში, ყველას გვჭირდება საკუთარ თავთან ჰარმონიაში ყოფნა და გარშემოყოფებთან ჰარმონია და ეს პროგრამა ზუსტად ამას ემსახურება, რომ გავთავისუფლოთ ყველაფრისგან, რაც ხელს გვიშლის, რომ ვიყოთ ჰარმონიაში და ეს ჰარმონია, სიმშვიდე, სიხარული, სიყვარული, ბედნიერება ჩვენ ცხოვრებაში შემოუშვათ. მე სანამ მონაწილეები ერთვებიან, მე გავაზიარებ ამ ჩართვას ჩემს გვერდებზე და ჯგუფებში, რომ ჩემი მხრიდანაც რაც შეიძლება მეტი ადამიანი შემოგვიერთდეს და ეს დაახლოებით 1 წუთს დაიკავებს, ამიტომ მომიტევეთ ახლა დაგიბრუნდებით. მანდა შეგიძლიათ თქვენც გაზიაროთ და კომენტარებში დაწეროთ ვინ ერთვებით, საიდან ერთვებით და ანუ პირველად ერთვებით თუ ამ დღების განმავლობაშიც იყავით ჩართულები, რომ ვიცოდე დღევანდელი აუდიტორია, ასე ვთქვათ, ვინ არის. მე გავაზიარებ მანამდე. მაი აქვს წერს, რომ ქობულეთიდან გვერდება, ძალიან მაგარი არის, ძალიან მიხარია. გამარჯობა, ნატა, მე პირველად სამწუხაროდ არა უშავს, ახლა მე დავწერ მულ, სადაც შეგიძლიათ, რომ შეხვიდეთ და ძველი ჩანაწერები, ანუ ძველი პრინციპში, არც ისე ძველი, რამდენიმე დღის წინანდელი, ანუ პირველი დღიდან მესამე დღის ჩათვლით ეს ჩანაწერები ნახოთ და მათ მიხედვით შეავსოთ სამუშაო ფურცელი და ხვალ, როდესაც მექნება შემდეგი მორიგი live ჩართვა, იქ უკვე ასე ვთქვათ, ჩამერთოთ თქვენი სამუშაო ფურცლით, მაგრამ დღესაც შეგვიძლია რომ ერთობლივად ვიმუშაოთ და გეტყვით როგორ ვიმუშავებთ, უბრალოდ მანამდე გავაზიარებ და ასევე თქვენც მოგწერთ საიტს. პრინციპში live ანუ თვითონ live ჩართვაზე მითითებული არის ეს ბმული, მაგრამ მე მაინც დაგიწერთ, რომ თქვენ ადვილად მოძებნოთ ახლა კომენტარებში, სადაც თქვენ შეხვალთ და აი ამ საიტზე ხა გამოჩნდება, შეგიძლიათ რომ გადმოწეროთ სამუშაო ფურცელი და ასევე წინა ჩანაწერებიც ნახოთ, გაეცნოთ და ესე ასე ვთქვათ აქტიურად შემომიერთდეთ და თქვენს გქონდეთ ბევრი შედეგები და ასე ვთქვათ შინაგანი თავისუფლება, სიხარული, ბედნიერება, რაც ყველას გვინდა რომ გქონდეს, დაიწყოთ ამის უფრო მეტად გამრავლება თქვენს ცხოვრებაში და თქვენ თავად მართოთ ეს თქვენი განწყობები, თქვენი ემოციები, ფიქრები და თქვენი შინაგანი მდგომარეობა, რომელიც შემდეგ ჩვენს ცხოვრებას ქმნის. გავაზიარებ ახლა მე მანამდე კიდევ რამდენიმე ჯგუფში, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩაგვერთოს.
всё, დაგიბრუნდით. მონაწილეობის რაოდენობაც გაიზარდა ძალიან კარგი, სოფო შემოგვიერთ და მიხარია სოფო შენი დანახვა ჩვენთან. ხო, ესე იგი პირველ რიგში კიდევ ვინ შემოგვიერთით? მოგწერეთ ვინ ერთვება პირველად, ანუ ამ Facebook Live Challenge-ში და ვინ დაესწრო წინა დღეებსაც, რომ ვიცოდე როგორი აუდიტორია ყავს დღეს. დღესაც საინტერესო პრაქტიკული, ასე ვთქვათ, ჩართვა გვექნება, ყოველთვის სასარგებლო, ვინც ჩართული იქნება საკმაოდ აქტიურად. და თვითონ ვისთვისაც ეს არის ახალი, ვიტყოდი რომ ანუ აი ამ 7 დღიანი Facebook Live Challenge-ის მთავარი აზრი არის ის, რომ ამ 7 დღის განმავლობაში ჩვენ ვიმუშაოს იმ სტრესულ ფიქრებზე, სამუშაო ფურცლის მიხედვით, რომელსაც თქვენ ჩაწერთ თქვენ სამუშაო ფურცელში, რაც თქვენ ცხოვრებაში ქმნის სტრესს და უბრალოდ შეიძლება არ ვიცოდეთ როგორ გავუმკლავდეთ, როგორ გავთავისუფლდეთ და ეს არის მარტივი და ასე ვთქვათ ძლიერი ეფექტური გზა, რისი გაზიარებაც მინდა თქვენთვის, რის დახმარებითაც თქვენ შეგიძლიათ რომ უფრო ადვილად აიღოთ პასუხისმგებლობა თქვენს შეგრძნებებზე, თქვენს ფიქრებზე, თქვენს ცხოვრებაზე, საკუთარ თავზე და იყოთ მისი წარმმართველი და თავად შეძლოთ საკუთარი თავის გათავისუფლება, ასე ვთქვათ. ეს არის ჩემი სამუშაო ფურცელი. მეცდა ამოვიღებ, რომ კარგად გაჩვენებთ. ეკრანს შევატრიალებ, რომ უფრო კარგად დაინახოთ. ესე ეს არის ჩემი სამუშაო ფურცელი, ბაირონ კეითის სამუშაო, ვისაც არ გსმენიათ, ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ფსიქოლოგიური მეთოდი, რომელიც მე თავად ბაირონ კეითისგან შევისწავლე, მასთან ვიყავი ორჯერ მის სამუშაო სკოლაში, ეს იყო უძლიერესი გამოცდილება, მე გამოცდილება ცხოვრებაში, აი არ ვიცი რა შეიძლება შეადარო, ყოველი იქ მოხვედრა და იმ სივრცეში ყოფნა ბაირონ კეითთან მუშაობა, ეს არის საოცარი ტრანსფორმაცია. და არ ვიცი შეგნით რომ რაღაცა სხვა იხსნება, ვერ აგიხსნა, ძალიან რთული არის ეს სიტყვებით გადმოსცა. და მე აი ამ მეთოდს ქართველებს ვუზიარებ, თარგმნე მისი წიგნი, რომელსაც ძალიან ვიმედოვნებ, რომ მალე გაიცნობს ქართველი მკითხველიც, მიმდინარეობს მოლაპარაკებები გამომცემლობებთან. ეს არის უძლიერესი წიგნი, გიყვარდეს ის რაც არის, რომელიც გვეხმარება რეალობის მიღებაში, ურთიერთობების მოგვარებაში, სიმშვიდის მოპოვებაში, ჰარმონიის მოპოვებაში და სტრესისგან გათავისუფლებაში და ეს შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ ჩვენი ცხოვრების ნებისმიერ სფეროში, იქნება კარიერა, იქნება პირადი ცხოვრება, ურთიერთობები, ჯანმრთელობა, ფულთან ურთიერთობა, ანუ ყველანაირ სფეროში შეგვიძლია რომ ეს გამოვიყენოთ. პირადად მე ყველაფერში მეხმარება და ძალიან შეცვალა ჩემი ცხოვრება. ამიტომ ესეთი ძალიან დიდი სურვილი, მოტივაცია, შთაგონება მაქვს რომ ეს ქართველებსაც გაუზიარო და ამასთან კონდეს ქართველებსაც წვდომა. მსოფლიოში საკმაოდ პოპულარული არის ეს მეთოდი და უკვე მილიონობით ადამიანს დაეხმარა რომ თავის თავში სიმშვიდე და თავისუფლება ეპოვნათ და მე მჯერა რომ ქართველებისთვისაც ეს იქნება ძალიან სასარგებლო. და ეს ლაივიც, ასე ვთქვათ, და ლაივების სერიაც სწორედ ამას ემსახურება, რომ მეტმა ადამიანმა გაიგოს ამ შესაძლებლობის შესახებ, რადგანაც როდესაც ჩვენ ცხოვრებაში არის სირთულეები, სტრესი, კონფლიქტები, იმედგაცრუება, ბრაზი, გულის ტკივილი, ბევრი წყენა, ამ შემთხვევაში ძალიან მძიმდება ჩვენი ცხოვრება, ძალიან მძიმდება ურთიერთობები და ესე ვთქვათ, ჩიხშიც კი ვექცევით ხოლმე და არ ვიცით ხსნა სად არის და ხსნა არსებობს და ეს ჩვენთან ახლოს არის, ასე ვთქვათ და ერთ-ერთი ხსნის გზა, ჩემ შემთხვევაში მე რაც ძალიან ამართლებს და რაც სიღრმისეულად ეფექტურად მუშაობს, ეს არის ბაირონ კეითის სამუშაო. გავაზიაროთ მეგობრებო, შარტო, რომ შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს ამის შესახებ, იქნებ არის ჩვენს ირგვლივ ადამიანი, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება ამის მოსმენა, ამის გაგება. აი მაგალითად, ჩემი კლიენტები, რომლებიც ჩემთან მუშაობენ ინდივიდუალურად ან ჩემს პროგრამაში და ჯგუფურ, ასე ვთქვათ, მუშაობებში არიან ჩართულები, მათი ცხოვრება, აი არ ვიცი, მე თვითონაც გაოცებული ვარ, იმდენად სწრაფად იცვლება, ისე ტრანსფორმირდება, ისეთი წყენებისგან თავისუფდებიან, მშობლებთან დაკავშირებით, საყვარელ ადამიანთან დაკავშირებით, მეგობრებთან დაკავშირებით, რომ ასე ვთქვათ, ნამდვილი მარგალიტი არის ეს და ბრილიანტი არის ეს მეთოდი, რომელიც ძალიან ბევრ პასუხს გვაპონინებს საკუთარ თავში. ჩვენ პირველ შეხვედრაზე გავაზიაროთ მეგობრებო, სამივეს ვუყურე და სამუშაო ფურცელს ვაქვს. ძალიან კარგი ლილიკო, მიხარია რომ ჩვენთან ხარ. ჩვენ პირველ შეხვედრაზე პრინციპში უფრო მეტად ესეთი გაცნობითი ხასიათის იყო. მეორე ლაივის
Facebook live ჩართვაში შევავსეთ სამუშაო ფუნქციები, ანუ ყველა მოვირჩიეთ სტრესული სიტუაცია, რომელსაც გვინდოდა რომ გვემუშავა. მე შევეცადე რომ ცოტა ისეთი შედარებით მარტივი სიტუაცია ამერჩია, რომელიც დემონსტრაციისთვის იქნებოდა საკმაოდ ადვილად გასაგები, ადვილად მისაწვდომი და ჩემი სიტუაცია არის ესეთი, რომ ვიმყოფები კაფეში, სადაც ანუ სამუშაო ფურცელს რო უფრო გასაგები იყოს თქვენთვის, ვისაც ის ახალი არის, ვავსებთ იმ სიტუაციაზე და იმ ადამიანთან დაკავშირებით, რომელმაც ჩვენ ცხოვრებაში სტრესი გამოიწვია, ან გაგვაბრაზა, ან გვაწყენინა, ან გაგვაღიზიანა, უბრალოდ ვინც არის ჩვენთვის მიუღებელი და ვისაც ბოლომდე ვერ ვპატიოთ, ვისაც ვერ ვიღებთ და ჩვენი აზრით უნდა იყოს ის სხვანაირი, ანუ ვინც აქედან გამომდინარე ჩვენში იწვევს სტრესს. და აი ზუსტად ესეთ ასე თქვა საკითხებზე შევავსეთ ჩვენ სამუშაო ფურცელი, ან ვირჩევთ ერთ ადამიანს და ერთ სტრესულ სიტუაციას და ამაზე ვავსებთ. ჩემ შემთხვევაში მე ავარჩი ესეთი სიტუაცია, როდესაც ვარ ჩემს ერთ-ერთ საყვარელ კაფეში. გაიხარე სანდრა, ძალიან მიხარია შენი დანახვა, რომ ჩაგვერთე. და ავირჩიე ესეთ სიტუაცია, ან ჩემს ერთ-ერთ საყვარელ კაფეში ვარ, რომელსაც ხშირად ვსტუმრობ ხოლმე და ანუ შევდივარ ამ კაფეში და მიმტანი ანუ რაღაცნაირად უხეშად მესალმება და მეკითხება რომ რას მიირთმევთ, მაგრამ რაღაცნაირად უხეშად და მე ზოგადად ანუ ჩემი წარმოდგენა არის რომ ადამიანებს თავიანთ კლიენტებს ძალიან ყურადღებით და კარგად უნდა თბილად უნდა ემსახურებოდნენ და ამ შემთხვევაში რეალობა იყო ის რომ უხეშად მომესალმა და უხეშად ვკითხა რას მიირთმევთ, ანუ მოლოდინი იყო სხვა და რეალობა იყო და აქედან გამომდინარე ჩემი რეალობა და ჩემი მოლოდინები ერთმანეთს შეეჯახნენ და ამან გამოიწვია კონფლიქტი შიგნით და გაღიზიანება რომ ის უნდა იყოს სხვანაირი, ის უნდა იყოს უფრო ყურადღებიანი, დაუშვათ ის უნდა ემსახურებოდეს თავის კლიენტებს უფრო თბილად, მან უნდა გამიღიმას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორც ცხოვრებაში ხდება ხოლმე, გამარჯობა ინგა, მიხარია რომ ჩვენთან ხარ. როგორც ცხოვრებაში ხდება ხოლმე, ხო ეს კიდე მარტივი სიტუაცია არის. შეიძლება ეს ეხებოდეს მშობლებთან ურთიერთობას, რომ დაუშვათ მშობლები ჩვენს მიმართ უფრო ყურადღებიანები უნდა იყვნენ, მეტი სიყვარული უნდა მოგცენ დაუშვათ, მათ უნდა აღიარონ. ხშირად არის ხოლმე, როდესაც ეს სიყვარული, ეს აღიარება არ მიგვიღია, შეიძლება ბევრი რაღაც გავაკეთოთ, იმიტომ რომ მათ დავუმტკიცოთ, რომ ეს შემიძლია, დაუშვათ ან მე მათ იმედები უნდა გავუმართლო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს მთელი ცხოვრება გვმართავს ხოლმე, იმიტომ რომ სინამდვილეში ჩვენ არ ვიწყებთ საკუთარი თავიდან მოქმედებას, რომ ჩვენ თავად გავუმართლოთ საკუთარ თავს იმედები. ეს შიგნიდან დავიწყოთ და საკუთარ თავთან გქონდეს ურთიერთობა და პირიქით სხვებს უმტკიცებთ ხოლმე, მაშინ როდესაც სინამდვილეში გვინდა რომ ეს სიმშვიდე და ეს ასე ვთქვათ ჰარმონია საკუთარ თავთან მოვიპოვოთ. ანუ სხვას თუ დაუმტკიცებთ, ჩვენი აზრით ეს დაგვეხმარება რომ ჩვენ თავსაც დაუმტკიცოთ. ანუ ყველაფერს სინამდვილეში მივყავართ საკუთარ თავთან და ეს მეთოდი ძალიან კარგად გვეხმარება რომ საკუთარი თავიდან დავიწყოთ. ან დაუშვათ აი თუნდაც აღიარების შემთხვევაში, ხო, მე მინდა სხვა მაღიაროს, იმიტომ რომ მე მევაღიარო ჩემი თავი. ან მე მინდა რომ სხვას ვუყვარდე, იმიტომ რომ შემდეგ ისევ მე შემიყვარდა საკუთარი თავი და ვიგრძნო რომ მე ვიმსახურებ სიყვარულს და მე ვიმსახურებ საუკეთესოს. ანუ ყველაფერს მოვყავართ საკუთარ თავთან. და აი ზუსტად ეს მეთოდიც ამაში გვეხმარება. ამ შემთხვევაში ანუ განვიხილავთ ამ მარტივ ასე ვთქვათ მაგალითს ცხოვრებისეულს ძალიან და გუშინ გამოვიკვლიეთ პირველი სტრესული ფიქრი, რომელიც იყო ჩემ შემთხვევაში გამოვიკვლიე ფიქრი, რომ ის მეგობრული არ არის, ანუ მე მაღიზიანებს ის, იმიტომ რომ ის მეგობრული არ არის. და როდესაც ეს ფიქრი გამოვიკვლიე, მე მივედი იქამდე, რომ მე თვითონ არ ვიყავი მის მიმართ მეგობრული, მე ველოდებოდი, რომ ის უნდა ყოფილიყო მეგობრული, მაგრამ ამ ფიქრის გარეშე მე დავინახე, რომ ის შეიძლება ძალიან დაღლილიც ყოფილიყო, ან მას შეიძლება რაღაც პრობლემა ქონოდა და სიტყვაზე როდესაც ადამიანს არ ეღიმება და ის მაინც იღიმის და მეგობრული არის, შეიძლება ესეც არ იყოს სწორი, რაც არ უნდა სიტყვაზე, არა კი მნიშვნელოვანია კლიენტებთან არაჩვეულებრივი და კარგი ურთიერთობა გქონდეს, მაგრამ ხდება ხოლმე, რომ შეიძლება იმ მომენტში არ გვეღიმებოდეს და არ ვიყოთ კარგ განწყობაზე. ამიტომ ესე ძალიან ადამიანური არის და სწორედ აი ეს მეთოდი, ეს შეკითხვები და აი წინა ჩანაწერში, მესამე დღის ჩანაწერში შეგიძლიათ ეს ნახოთ, კიდევ ერთხელ დავაკოპირებ ამ ბმულს, ვისაც ჯერ არ გინახავთ, რომ ამ ბმულზე მოიძიოთ და ჩემს გვერდზე არ ეძებოთ, ან დრო რო არ დაკარგოთ, პირდაპირ შეგიძლიათ ამ ბმულზე შეხვიდეთ და მარტივად ნახოთ მესამე დღის ჩანაწერი, ქვემოთ ჩამოხვალთ და ნახოთ აი ეს მუშაობა ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, кейსზე და
ანუ ეს საშუალება, ეს მეთოდი გვაძლევს შესაძლებლობას და შანსს, რომ უფრო ადამიანურები ვიყოთ, ჩვენი გული უფრო მეტად გაიხსნას და ადამიანები უფრო მეტად მივიღოთ. და აღმოვაჩინოთ, რომ თუ მე სხვა მეჩვენება არამეგობრული იქნებ, მე თვითონ ვარ არამეგობრული და იქნებ მე არამეგობრული ვარ საკუთარი თავის მიმართაც კი. და მე სხვისგან ვითხოვ მეგობრულობას, რომ თითქოს რაღაცნაირად თავი მიღებულად ვიგრძნო, ან კეთილგანწყობა მოვიპოვო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვისაც სამუშაო ფურცლები გაქვთ შევსებული, ან ვისაც არ გაქვთ შევსებული, ჩვენ ავარჩევთ ერთ ფიქრს და იმ ფიქრზე ყველანი ერთად ვიმუშავებთ, უბრალოდ ჩვენი ცხოვრებიდან გავიხსენებთ ამ მომენტს და გეტყვით ამაც როგორ გავაკეთებთ, ვისაც აქვს სამუშაო ფურცელი მომწერეთ. ყველაზე მაგარი საყვარელი გოგო, დიდი მადლობა ანა, მე ძალიან მიყვარხარ, ანა არის, არ ვიცი, ჩემი უსაყვარლესი ადამიანი, რომელიც ერთ-ერთი ასე ვთქვათ, პიონერი არის ბაირონ კეითის სამუშაოში საქართველოში. ანას ცხოვრება ძალიან შეცვალა, ასე ვთქვათ, და ძალიან დადებითისკენ შემოატრიალა ბაირონ კეითის სამუშაომ და ძალიან მიხარია, რომ მას ასეთი ტრანსფორმაცია აქვს და ზოგადად არაჩვეულებრივი ადამიანი არის. მიხარია, რომ ანა ჩვენთან ერთად ხარ. და ვისაც სამუშაო ფურცელი გაქვთ შევსებული, შეგიძლიათ ჩატში მომწეროთ, რომ აქვს შევსებული, რომ ვიცოდე ვის აქვს ეს. ლელა შემოგვიერთ და გამარჯობა ლელა კიდევ ერთხელ. ვისაც სამუშაო ფურცელი გაქვთ შევსებული, ჩატში მომწერეთ, რომ ვიცოდე, რომ ანუ ვის აქვს შევსებული და ვის არ აქვს შევსებული. ან თუ არ გაქვთ შევსებული, მომწერეთ, რომ არ მაქვს. ამ შემთხვევაში გეტყვით, რას ვიზამთ. ხო, მანამდე მე წავიკითხავთ შენ მეორე პუნქტს, სადაც მე ესეთი სტრესული ფიქრები მაქვს შეყვანილი. ეს მეორე პუნქტი, რომ ნახოთ როგორი არის და რას ნიშნავს. ესე იგი, მაქვს შევსებული, სალომეს აქვს შევსებული, სოფო შევსებული აქვს, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ინგა წერს, რომ მე 2 თვის წინ შევსებული ითვლება. პრინციპში თუ ანუ ახლოს გაქვს ინგა ეს სამუშაო ფურცელი და ჯერ ამაზე არ გიმუშავია, შეგიძლია რომ გამოიყენო, პრინციპში ამაში ცუდი არაფერი არ არის და შეგიძლია ამ კონკრეტულ სიტუაციაზე იმუშაო. და ვისაც გაინტერესებთ, ანუ რას ნიშნავს მეორე პუნქტი და რაზე ვმუშაობ, აი ზუსტად ამ ლინკზე კიდევ ერთხელ დავაკოპირებ, შეგიძლიათ ნახოთ სამუშაო ფურცელი და გახსნათ ეს ფაილი და ნახოთ ანუ სად არის მეორე პუნქტი და რას ვკითხულობ. ანუ ეს არის პუნქტი, სადაც ჩვენ ვწერთ იმ სიტუაციაში, იმ სტრესულ სიტუაციაში, რა გვინდა რომ სხვა ადამიანმა გააკეთოს, ან როგორ გვინდა რომ სხვა ადამიანი შეიცვალოს და აქვე პატარა, ასე ვთქვათ, აი თეორიულ სამსახურში ვარაო. ხო, მაშინ იქნება აღადგინო, ან უბრალოდ ერთ ფიქრზე ვიმუშაოთ ამ შემთხვევაში. და აი პატარა ეს თეორიულ შესავალს გავაკეთებდი, რომ არსებობს 3 საქმე. ჩემი საქმე, შენი საქმე, უფლის საქმე და რას ნიშნავს ეს? ჩემი საქმე არის ჩემი ფიქრები, ჩემი შეხედულებები, ჩემი შეგრძნებები, ჩემი მოქმედებები, ჩემი ცხოვრების წესი და ანუ ყველაფერი რაც არის ჩვენი კონტროლის ზონაში. შენი საქმე, ანუ სხვა ადამიანების საქმე არის ის თუ რას აკეთებენ, როგორ ცხოვრობენ, როგორები არიან, რას ფიქრობენ, რა გადაწყვეტილებებს იღებენ, ანუ ყველაფერი რაც სხვა ადამიანის კონტროლის ზონაშია, რასაც სხვა ადამიანი აკეთებს. და უფლის საქმე არის ის, რაც ადამიანის ძალას აღემატება. მაგალითად, სტიქიური უბედურება იქნება ეს ადამიანის გარდაცვალება, რამდენი ხანი იცხოვრობს ადამიანი, დაუშვათ ამინდი, როგორი ამინდი იქნება და ასე შემდეგ. ანუ რაც ადამიანის ძალას აღემატება, ეს არის უფლის საქმე და როდესაც ჩვენ ვტოვებთ ჩვენ საქმეს, ანუ ის, რაც ჩვენი კონტროლის ზონაშია, რაც ჩვენ გვევალება, ასე ვთქვათ, რაც ჩვენი პასუხისმგებლობა არის და გადავდივართ სხვა ადამიანის საქმეში, ან უფლის საქმეში, მხოლოდ ამ შემთხვევაში ჩვენ ცხოვრებაში შემოდის სტრესი. აი თუ დავუშვათ, ან გაბრაზებულები ვართ, ან განრისხებულები, ან გულნატკენი, ან ასე ვთქვათ, იმედგაცრუებულები, ან უბრალოდ ცუთხასიათზე ვართ, საკმარისია ვკითხოთ, რომ ვის ჩვენს თავს, რომ ვის საქმეში ვარ ეხლა, შეიძლება ძალიან გაგვეცინოს და აღმოჩნდეთ, რომ ჩვენ ვართ სხვა ადამიანის საქმეში, რატომ არ მირეკავს, რატომ არ მწერთ, რატომ არ არის ყურადღებიანი, რატომ არ არის ეხლა ჩემთან, რატომ არ უნდა ჩემი ნახვა, ან დავუშვათ, რატომ არის სუდი ამინდი, რატომ არ არის მზე, რატომ ხდება მსოფლიოში ომი, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ესეთ დროს, სადაც შველა, ასე ვთქვათ, არის გარეთ და ხსნა არის გარეთ, ეს არის სხვა ადამიანების საქმე, ან უფლის საქმე. მაგრამ საკმარისია ჩვენ დავბრუნდეთ საკუთარ საქმეში, რომ მე ვიღებ ამ რეალობას და რა შემიძლია გავაკეთო. რა შემიძლია გავაკეთო, რომ მე ვიყო მშვიდი და საკუთარ თავთან, როდესაც ბრუნდებით და ჩვენ საქმეში, როდესაც ბრუნდებით, აქ ჩვენში ძალიან დიდი ძალა იღვიძებს.
რომ მე შემიძლია საკუთარი თავი, საკუთარი ფიქრები შევცვალო და იგივე რეალობაში, იგივე სიტუაციაში ვიყო ეფექტური და ვიყო პროდუქტიული. და ეს ყოველთვის შესაძლებელი არის და ეს სამი საქმე თუ ასე ვთქვათ, ჩვენ ცხოვრებაში საკმარისად ცხადად გვაქვს გააზრებული და ნათლად, ამით ძალიან დიდ სტრესს და ძალიან ბევრ სირთულეს და პრობლემებს ავირიდებთ თავიდან, რადგანაც რაც ჩვენ გვევალება, ყოველთვის შეგვიძლია, რაც ჩვენი პასუხისმგებლობის ზონაში არის და რაც ჩვენი კონტროლის ზონაში არის, ყოველთვის შეგვიძლია რომ ამაზე ვიმოქმედოთ, მაგრამ რაც ჩვენ არ გვეხება, იქ თუ გადავდივართ და ვცდილობთ ის შევცვალოთ, ან სხვა ადამიანები შევცვალოთ, ან სხვები გავხადოთ კარგები და ასე შემდეგ, ან რაღაც გამოვასწოროთ, რაც ჩვენი საქმე და ჩვენი კონტროლის ზონა არ არის, ამ შემთხვევაში ძალიან ბევრ ძალას ვკარგავთ ჩვენ და ხვდებით გარემოზე და სხვა ადამიანებზე დამოკიდებულები და ამ ძალას მათ ვაძლევთ, ასე ვთქვათ. ერთი წამით პირველად უსმენთ თქვენს ლაივს. გამარჯობა მარიამ, ძალიან მიხარია რომ შემოგვიერთდით. ეს არის 7 დღიანი Facebook ლაივების სერია. აი ამ მულზე შეგიძლიათ რომ მეტი ინფორმაცია მიიღოთ. ახლა კომენტარებში დაინახავთ. ეს გადავოლეთ თვალე დიდი სიამოვნებით გისმენთ. დიდი მადლობა ლელა, გაიხარე. ესე იგი მარიამ იწევს რომ არ მაქვს შევსებული. მარიამ, აი ამ მულზე ხარ რომელიც დავწერე, შეგიძლია რომ გადმოიწერო სამუშაო ფურცელი და შეავსო და სიტყვაზე დღეს ერთ და იგივე ფიქრზე შეგვიძლია ვიმუშაოთ. ან შენც ჩემი სტრესული ფიქრი რომელიც იქნება, მსგავსი სიტუაცია მოძებნო შენ ცხოვრებაში და ამაზე იმუშაო და შემდეგი ლაივიდან ხვალინდელი დღიდან შეგიძლია შენი კონკრეტული სამუშაო ფურცლიდან იმუშაო. კიდევ ვიღაცებმა დაწერეს კომენტარი, მეტი არავის არ დაუწერია. ხო. მოკლედ, ჩემი მეორე ფიქრი, როგორ მინდა რომ ის ადამიანი შეიცვალოს ამ შემთხვევაში კაფეში, როდესაც ვარ, სიტუაცია არის ესეთი, რომ ვარ კაფეში და მიმტანი იმ კაფეში რომელშიც ხშირად დავდივარ, მესამება ძალიან უხეშად ასე ვთქვათ, ძალიან უხეშად ამასაც ესეც უტრირება არის და ჩემი გაზრიადება არის. არც ისე თბილად ასე ვთქვათ და მეკითხება რა შეუკვეთა, რაღაცნაირად უხეში ტონით. და ამ შემთხვევაში, რა მინდა ამ სიტუაციაში, როგორ მინდა რომ ის შეიცვალოს, ვინც ზუსტად ეს სჭირდება და ძალიან მიხარია, როგორ მიხარია ხოლმე ადამიანები რომ წერენ ან ჩემს სტატიებზე, ან ჩემს Facebook ლაივებზე, რომ ზუსტად ეს სჭირდებოდა და ამაზე ვფიქრობდი, ან ეს პასუხი იყო, რაც მინდოდა მიმეღო და ასე შემდეგ, ძალიან მიხარია ხოლმე. ძალიან კარგი არის ეს. ხო, და ვისაც მეორე პუნქტი შევსებული გაქვთ, ვისაც შევსებული აქვს სამუშაო ფურცელი, კომენტარებში დაწერეთ თქვენი მეორე ფიქრი და ამ შემთხვევაში მე ჩემსაც წავიკითხავ, რომ ამ სიტუაციაში მე მინდა რომ მან გამიღიმოს, მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს და მე მინდა რომ ის ყურადღებით მომემსახუროს. სამი ფიქრი მაქვს და ეხლა ამ მომენტში ავარჩევ ერთ სტრესულ ფიქრს, რომელსაც გამოვიკვლევ თქვენთან ერთად. და დამჭირდება ცოტათი დრო, რომ უბრალოდ ავარჩიო რომელი არის ყველაზე ისეთი ძლიერი, რის ყველაზე მეტად ვჯეროდა იმ მომენტში და რამაც უფრო მეტი სტრესი გამოიწვია ჩემ შემთხვევაში. მანამდე თქვენ ვისაც გაქვთ შევსებული, თქვენც არჩიეთ თქვენი ფიქრი, ჩეთში დაგვიწერეთ რომელ ფიქრზე მუშაობს თქვენ. მე მინდა რომ გამიღიმოს, მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა, ხო აი ეს სხვათა შორის, მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს, იმიტომ რომ როდესაც ხშირად ვსტუმრობ ამ კაფეს, ხშირად ვნახულობ ხოლმე ამ მიმტანს და როდესაც რაღაც ნაცნობ ადგილას მიდიხარ, ნაცნობ ადამიანს ხვდები, ყოველთვის გინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს, ან გაგიღიმოს, ესეთი სურვილი მიჩნდება ხოლმე მე პირადად. ამიტომ მე ავარჩევ ამ ფიქრს და ვისაც სამუშაო ფურცელი არ გაქვთ შევსებული, უბრალოდ თქვენ ცხოვრებაში მოძებნეთ ის მომენტი, როდესაც ვიღაც ადამიანს შეხვდით, ან ვიღაც ნახეთ, შეიძლება იყოს მეგობარი, ან ახლობელი, ან შეიძლება თუნდაც შეყვარებული, ან ის ბიჭი ან გოგო, რომელიც მოგწონთ და ასე ვთქვათ, ჩუმად ეტრფით და მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. როდესაც გქონდათ ფიქრი, თქვენში იყო ფიქრი, რომ მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს და თქვენი აზრით მას თქვენი დანახვა არ გაუხარდა და ამან სტრესი გამოიწვია. ძალიან პოზიტიური გოგო ხარ და მართლაც დიდი ენერგია გაქვს, მიხარია რომ ამ ენერგიას ასხევ. გაიხარე სალომე, ძალიან დიდი მადლობა. იცით რა, როგორი შემთხვევა არის, რომ როდესაც არ ვიცი, ეს არის ჩემი უსაყვარლესი პროფესია, უსაყვარლესი საქმე და როცა გრძნობ რომ ეს შენ გეხმარება, გრძნობ რომ ეს ძალიან ბევრ ადამიანს ეხმარება, შეუძლებელია ხოლმე რომ ამ დროს გაჩერდე და ისინი რაღაცას ენერგია რო ირთვება და რომ ვეღარ ჩერდები, ესეთ მდგომარეობაში ვარ ხოლმე, ამიტომ დიდი მადლობა. დაჯერება რომ შენ მე არ გიღიდეს შენი დანახვა არ ვხარია. ხო, ზოგჯერ როგორ ჩანს ესეც ხდება ხოლმე. დიდი მადლობა, და
ანუ ამ შემთხვევაში ვისაც არ აქვს სამუშაო ფურცელი შევსებული, თქვენს მოძებნეთ ესეთი სიტუაცია, თქვენს ცხოვრებაში შეიძლება იყოს უბრალოდ ვიღაც ნაცნობთან დაკავშირებით, ან საყვარელ ადამიანთან დაკავშირებით, ან შეიძლება იყოს დედასთან, ან მამასთან დაკავშირებით, ან შეიძლება იყოს დასთან, ან ძმასთან, ან მეგობართან დაკავშირებით, უბრალოდ სიტუაცია სტრესული, როდესაც ვიღაცას თქვენი აზრით, თქვენი დანახვა არ გაუხარდა. ჯერ პირველად გისმენთ და ძალიან საინტერესო. გაიხარეთ მარიკა, დიდი მადლობა, მიხარია რომ დაინტერესდით და ვაზიარეთ მეგობრებო, რაც თავარია რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩაგვერთოს, აგერ რამდენიმე ადამიანმა დაწერა რომ ზუსტად ეს სჭირდებოდათ და ძალიან მოსწონთ, ეს იმას ნიშნავს რომ ადამიანებს სჭირდებათ ამის მოსმენა და ეს სიახლე, ასე ვთქვათ, ეს სასარგებლო ინსტრუმენტი მათ ცხოვრებაში რომ შევიდეს, ამიტომ მე ძალიან დიდი სიხარულით გიზიარებთ ყველას და თქვენს დამეხმარეთ რომ მეც მივაწვდინო ხმა. ჩემი ფიქრია რომ შეხვედრის დროს გამიცინოს. კი ბატონო, ანუ მე მინდა რომ მან შეხვედრის დროს გამიცინოს. ან მე მინდა რომ მან გამიცინოს. ხო, ესე იგი, სამუშაო ფურცელზე რომ გამარკვიოთ, შეგიძლიათ დავინტერესდეთ. სამუშაო ფურცელი შეგიძლიათ რომ ახლა ლინკს დავწერთ კიდევ ერთხელ. აი ამ ლინკზე რომ შეხვიდეთ და გადმოიწეროთ და როდესაც ლაივი დასრულდება, შეავსოთ, რადგანაც ახლა შეიძლება უბრალოდ სმენის დროს ვერ შეავსოთ, ჩვენ მეორე დღეს, ანუ 2 დღის წინ შევავსეთ და ახლა უბრალოდ ეს ფიქრი შეგიძლიათ გამოიკვლიოთ და შემდეგ უკვე ხვალიდან თქვენი სამუშაო ფურცლით იმუშაოთ. ხო, ანუ ესე იგი, ყველანი ვიხსენებთ ესეთ მომენტს, როდესაც გინდოდათ, რომ ვიღაცას თქვენი დანახვა, ანუ ეს ადამიანი კონკრეტულად წარმოიდგინეთ, ვინ არის თქვენი დანახვა გახარებოდათ, მაგრამ იმ მომენტში იგრძენით, რომ მას არ გაუხარდა. ჩემი სიტუაცია არის, რომ შევდივარ კაფეში, სადაც ანუ მიმტანი, რომელიც ხშირად არის ხოლმე, უხეშად მესამება და უხეშად მეკითხება, რას მივირთმევ. და მაინც არ უნდა გამიგოზე არის, მე უფრო რთულზე ვმუშაობ. შეგიძლია უფრო რთულზე, ანუ არ აქვს მნიშვნელობა, შენ თუ შენი სიტუაცია გაქვს საფო, ამ შემთხვევაში შენ რა ფიქრიც გაქვს მეორე პუნქტში, ის ფიქრი შეგიძლია რომ აარჩიო, უბრალოდ ვისაც არ აქვს არჩეული, ეხა რომ ისინიც იყვნენ ჩართულები, უფრო მარტივი იქნება რომ ამ ფიქრზე ვიმუშაოთ, რადგანაც თქვენს პროცესს უფრო კარგად შეიგრძნობთ და უფრო კარგად გაიგებთ. სხვა შემთხვევაში აი თუნდაც ხვალ უკვე თქვენი სამუშაო ფურცლით შეგიძლიათ მოხვიდეთ და ანუ იგივე შეკითხვებს უპასუხოთ. კარგით, მოკლედ, ანუ გადავიდეთ უკვე პროცესზე. და ანუ დავბრუნდეთ იმ მომენტში, ვისაც სამუშაო ფურცელი აქვს შევსებული, თქვენ სიტუაციაში ბრუნდებით და ანუ ყველაფერი ისე ხდება, როგორც ხდება. ის ადამიანი იმას აკეთებს, რასაც აკეთებს, ისე იქცევა, როგორც იქცევა, თქვენც ისე ანუ იქ დგახართ, სადაც დგახართ, ანუ ყველაფერი რეალობა არის იგივე. და იმ მომენტში, ანუ თქვენ ფიქრს ახმოვანებთ, მე ჩემ ფიქრს ახმოვანებ, რომ მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. და პასუხობ პირველ შეკითხვას, ანუ ვიკვლევთ ჯერ ამ ფიქრებს, რომ მართალია ეს, რომ მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. უხუჭავთ თვალებს და უსმენთ საკუთარ თავს, რომ ის ფიქრი, რაც ვიწერია მეორეში, მართალია არის ეს, ისიც გჯერა. ჩემ შემთხვევაში მართალია, რომ მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. და როდესაც პირველ შეკითხვას პასუხობთ, ვეცადოთ რომ არ ვიჩქაროთ და შიგნიდან ჩვენი ეგო ძალიან სწრაფი არის, ჩვენი გონება ძალიან სწრაფი არის და ის აუცილებლად იყოს, კი, მართალია არის, მას არ გაუხარდა და მე მინდა რომ გაუხარდეს, მაგრამ უბრალოდ მოვუსმინოთ იმ სიმართლეს, რომელიც ჩვენში არის, იმის მიღმა, რაც ვიცით და ისიც გჯერა რომ მართალია არის. რომ მართალია რომ მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. და პასუხებს წერთ ამ შემთხვევაში. რაც არის, ანუ კი, ან არა, წერთ ჩატში. ჩემ შემთხვევაში აქ მოდის კი, რომ მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. ანუ ჩემთან პირველი პასუხი არის კი. თქვენს ფიქრზე მაგალითად მოიცა ერთად მე დაწერა ფიქრი კი, ანუ ლილიკო წერს რომ კი, საუმე წერს რომ კი. და ნელა გადავდივარ, ისე ბრუნდებით იმ მომენტში და ნელა გადავდივართ მეორე შეკითხვაზე. ანუ ისევ იმ სიტუაციაში ბრუნდებით, ისევ იმ მომენტში, ისევ იქ ვართ, საკეთებს იმას, რასაც აკეთებს. და მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. შემიძლია აბსოლუტურად ვიცოდე რომ ეს მართალია?
თქვენს რაც გიწერიათ, შეგიძლიათ აბსოლუტურად იცოდეთ, რომ ეს მართალი არის, რომ თქვენ გინდათ და რაც გიწერიათ, ჩემ შემთხვევაში მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. შემიძლია აბსოლუტურად ვიცოდე რომ ეს მართალია. ჩემ შემთხვევაში არა, არ შემიძლია აბსოლუტურად ვიცოდე. საინტერესოა ამ შეკითხვას ახლა რო ანუ ვღმავდებოდი შიგნიდან სამ პასუხი მოვიდოდა. თითქოს ორი ადამიანი გამოიკვეთა ჩემში ორი ნაწილი. ერთი რომელიც ძალიან თავისუფალი არის, ძალიან ძლიერი არის, რაღაცნაირად როგორ გითხრათ, ძალიან ცენტრირებული არის, ასე ვთქვათ, აი რაც ნიშნავს, რომ აი არა დაუშვათ რაღაც ფიქრებს გამოკიდებული, რომ მე მინდა ეს, მე მჭირდება ეს და ასე შემდეგ. უბრალოდ აი მყარი ადამიანი, თავისუფალი მშვიდი ადამიანი, რომელსაც გარედან, ასე ვთქვათ, შეიძლება არაფერი არ უნდოდეს და შიგნით ძალიან სავსე იყოს და მეორე, რომელსაც ჯერა, რომ მე მინდა რომ სიტყვაზე კარგად შემხვდნენ, ან მე მინდა რომ საინტერესო ვიყო, ან მე მინდა რომ ადამიანებს ჩემთან ურთიერთობა უნდოდეთ და ასე შემდეგ, რომელიც რაღაცას ითხოვს, ასე ვთქვათ და მეორე ნაწილი, რომელიც მშვიდია, რომელსაც ყველაფერი აქვს უკვე, ის პასუხობს, რომ არა, ეს ანუ არ შემიძლია ეს ნამდვილად ვიცოდე, ეს მართალი არ არის, რომ მე გარედან შეიძლება ეს მჭირდებოდეს, ან ეს მინდოდეს, რომ მივიღო. სალომე წერს კი. ლილიკო შემთხვევაში როგორ არის, ან სოფო შემთხვევაში, რომ შეგიძლიათ აბსოლუტურად იცოდეთ, რომ ეს მართალი არის. რომ თქვენ გინდათ და რაც გიწერეთ ამ შემთხვევაში შეიძლება რომ თქვენ გინდათ რომ მას თქვენი დანახვა გაუხარდეს, შეგიძლია აბსოლუტურად იცოდე რომ ეს მართალი არის. და ანუ ვიკვლევთ ამ დროს, ანუ ეს პირველი შეკითხვა რომ მართალია ეს და მეორე შეკითხვა რომ შემიძლია აბსოლუტურად ვიცოდე რომ ეს მართალი არის, ეს ასე ვთქვათ არის აი ამ ფიქრთან ჩაღრმავება, ვერ მივედი პასუხამდე, უბრალოდ მოусმინე. ახლა რაც გიწერია რომ შემიძლია აბსოლუტურად ვიცოდე რომ ეს მართალი არის, უბრალოდ მოусმინე, ეცადე არ გამოიცნო და დაელოდე რა პასუხი მოვა შიგნიდან. ამ შემთხვევაში ჩემთან გამოიკვეთა ორი მხარე, ერთი რომელიც ძალიან მშვიდია, რომელიც ძალიან ძლიერია, რომელიც ძალიან თავისუფალია და თვითკმარი არის, ასე ვთქვათ, და მეორე რომელსაც რაღაც ჭირდება, გარედან ჭირდება, შევსება ჭირდება, აი რაღაც ყურადღება ჭირდება, ანუ ის რომელიც ცდილობს რომ ჩემი როლი შეასრულოს, მაგრამ რომელიც შეიძლება მე არ ვიყო და იყოს ჩემი რაღაც ნაწილი, ხო? და ამის მიღმა იყოს ჩემი ნამდვილი მე, რომელიც თავისუფალია, რომელიც მშვიდი არის და რომელსაც არ ჭირდება, რომელიც ისედაც სავსე არის და რომელიც ძლიერი არის, ასე ვთქვათ. მეორე ნაწილი ჩემ შემთხვევაში არ იყო, მეორე მე. ხო, ნუ ეს უბრალოდ ჩემთან მოვიდა. შეიძლება ეს ანუ არ ნიშნავს იმას, რომ თქვენთანაც უნდა იყოს, უბრალოდ ჩემთან ესე მოვიდა და გამიჩნდა სული და გამეხმოვანებინა. კი, მაგრამ დანახვას არ გულისხმობ. კი ბატონო, სოფო. კარგი, შემდეგ გადავდივართ მესამე შეკითხვაზე. ისე ვუბრუნდებით იმ მომენტს, ყველაფერი ისე ხდება, როგორც არის, იგივე რეალობა არის, ყველაფერი იგივენაირად არის. და როგორ რეაგირებ, რა ხდება, როდესაც ამ ფიქრის მჯერა. როგორ რეაგირებ ჩემ შემთხვევაში, როგორ რეაგირებ, რა ხდება, როდესაც მე მჯერა ფიქრის, რომ მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. თქვენს პასუხი არა, არ შემიძლია აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყო. დიდი მადლობა ლილიკო. და გადავდივართ მესამე შეკითხვაზე, რომ როგორ რეაგირებ, რა ხდება, როდესაც ამ ფიქრის მჯერა. ანუ იგივე რეალობაში თქო იმ წამს ვაჩერებ, რომ დავიჯერე ამ ფიქრის და ამ ფიქრთან ერთად ვინ ვარ, ამ ფიქრთან ერთად როგორი ვარ, როდესაც მე მისი მჯერა. და ის ხოთაშორის ბაირონ კეიტი ძალიან ხშირად ამბობს ხოლმე, როდესაც მე მჯერა რაღაც ფიქრის, მე იძულებული ვარ მის მიხედვით ვიცხოვრო. მე თუ მჯერა, მე გაბრაზებული ვარ, მე იძულებული ვარ მოვიქცე ისე როგორც გაბრაზებული ადამიანი. მე იძულებული ვარ მოვიქცე როგორც ასე ვთქვათ განრისხებული ადამიანი. ან ჩავიკეტო, ან ვიყო აგრესიული, ან თუ მე მჯერა რომ მე არ ვარ საკმარისად კარგი, მე იძულებული ვარ ვიცხოვრო ეს ფიქრი და ვიყო, ანუ მოვიქცე ისე როგორც მოიქცეოდა არასაკმარისად კარგი ადამიანი, არ ვიყო თავდაჯერებული, არ ვიყო ძლიერი, არ გადავდგა გაივედული ნაბიჯები და ასე შემდეგ. და როდესაც მე მჯერა რომ მან მაწყენინა დაუშვათ, ხო, მე იძულებული ვარ ეს ფიქრი ვიცხოვრო და მე მას გავებუტო, ან არ ვიყო მის მიმართ გახსნილი, თავისუფალი, სიყვარული, სითბო აღარ გამოვხატო, იმიტომ რომ მე ამ ფიქრის მჯერა.
ანუ როგორ რეაგირებ რა ხდება, როდესაც ამ ფიქრის მჯერა, ჩემ შემთხვევაში, როდესაც მჯერა ფიქრის, რომ მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს და რეალობა არის, რომ ის უხეშად მეკითხება, რას მიირთმევთ და უხეშად მესალმება, როგორ რეაგირებ ამ დროს? რაღაცნაირად იმედი მიცრუდება, რაღაც უცბად გაოცებული ხარ, რატო რა ვქენია დავიმსახურე, რატო დავიმსახურე, რაღაც გაოცება, რაღაც ესეთი ცოტა წყენანარევი გაოცება, გაკვირვება არის. და თითქოს უცბად ვიკეტები, ასე ვთქვათ, ჩემი გული იხურება. არ ვიღებ მას ისეთად როგორიც არის და შეგინდა მოდის ფიქრები, რომ სხვანაირი უნდა იყოს, მას ჩემი დანახვა უნდა უხაროდეს, ის მეგობრული უნდა იყოს, ის კარგად უნდა ემსახურებოდეს თავის კლიენტებს. ის უნდა იღიმოდეს და ანუ ნახეთ რეალობა არის რომ ის არ იღიმის, ის არის ისეთი როგორიც არის და ჩემი ფიქრები ანუ ალტერნატიულ რეალობას ვქმნი და ესე ვაკეთებთ ადამიანები დავაკვირდეთ ჩვენ ცხოვრებაში ამას როგორ შევით და ვაკეთებთ რომ მე წარმოვიდგენ როგორი უნდა იყოს ის რას უნდა შეესაბამებოდეს და უცბად რეალობა არის აბსოლუტურად ისეთი როგორიც არის და ეს ჩემი ფიქრები რომელიც ამ რეალობას ეჯახება ეს იწვევს შემდეგ ჩემში კონფლიქტს და ასე ვთქვათ აი ეს წარმოდგენა რაც მაქვს რომელიც არ არსებული არის სადღაც გონებაში მაქვს და იქ არსებობს და იქ ცხოვრობს ეს ეჯახება იმ ნამდვილ რეალობას რომელიც იმ მომენტში არის ისეთი როგორიც არის და ისეთი უნდა იყოს იმიტომ რომ ესეთი არის და თითქოს მე ვიწყებ რაღაც არარსებულ ფანტაზიებში გადასვლას რომ ის როგორი უნდა იყოს და რეალობას ვცდები ამ დროს ან როდესაც მჯერა ფიქრის რომ მე მინდა მას ჩემი დანახვა გაუხარდეს მე მას არ ვიღებ და ვაკრიტიკებ და ვფიქრობ რომ ის სხვანაირი უნდა იყოს ის უფრო ყურადღებიანი და ასე ვთქვათ კარგი თავის საქმის კარგი შემსრულებელი უნდა იყოს უფრო კარგად უნდა ემსახურებოდეს თავის კლიენტებს მე მას აღარ ვუღიმი უხეშად პასუხობ რომ მენიუ მომიტანეთ და ანუ ვხდები ის ვინც არ ვარ ანუ თითქოს ჩემში მე მინდა რომ გამოვხატო რაღაცნაირი სიხარული სითბო მინდა რომ თავისუფალი ვიყო რაღაცნაირად გაუზიარო ჩემი კარგი განწყობა და უცბად ვხდები სხვა ადამიანს მენიუ მომიტანეთ ან რაღაცა შეიძლება უხეშად უთხრა მეც იმიტომ რომ მე დავიჯერე რომ ის უნდა იყოს მეგობრული ან ის მას უნდა უხაროდეს ჩემი დანახვა კიდე როგორ რეაგირებ რა ხდება იმ წამს იმ მომენტში ცოტათი ხასიათიც მიფუჭდება თითქოს რაღაც განსთამოდის ადამიანები უფრო დადებითები უნდა იყვნენ, ადამიანები უფრო კეთილგანწყობილები უნდა იყვნენ და თითქოს აი გადავდივარ მომავალში ფიქრებით, რომ რაც უდია რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც კეთილგანწყობილები არ არიან და თითქოს იმ რაღაც ჩემ შექმნილ იდეალურ სამყაროს საფრთხე ემუქრება თითქოს და რაღაცნაირად არ შეესაბამება იმ მომენტში იმ ჩემ ხედვას. და ეს შიგნიდან გზნობ რომ იმეც მიცრუებს იმ მომენტში. ანუ ესე რეაგირებ, როდესაც ამ ფიქრის მჯერა რომ მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. კიდე როგორ რეაგირებ? ხო, ანუ მას განვიკითხავ, ვაკრიტიკებ, არ მომწონს ის იმ სიტუაციაში. ხო, განვიკითხავ, რომ რანაირი ადამიანი როგორი უხეში არის და ყველას ესე ემსახურებენ და ყველას ესე ელაპარაკება. ესეთები აქ არ უნდა მუშაობდნენ, ძალიან კარგი კაფეა და რატო შეეშალათ და ესეთი რატო მოიყვანეს იცის მისმა უფროსმა, რომ ის ესეთი არის და ის დაუშვათ არაკეთილგანწყობილი არის და ესეთი ფიქრები მოდის და ან ნახეთ საერთოდ სხვაგან გადავდივარ იმ რეალობას ვცდები, როდესაც ამ ფიქრის მჯერა გაიხარეთ ნატალია, მიხარია რომ საინტერესო სასიამოვნო არის თქვენთვის. კიდე როგორ რეაგირებ რა ხდება, როდესაც მჯერა ფიქრის რომ მას ჩემი დანახვა უნდა უხაროდეს. ანუ ხდები რეალურად ეგოისტი, იმიტომ რომ თითქოს ვიღაცას ვავალდებულებ რომ მას ჩემი დანახვა უნდა უხაროდეს. ანუ გრძნობ რომ სხვა ადამიანებს დამოკიდებული ხდები მის საქმეში გადავდივარ, ანუ ნახეთ ეს სამი საქმე, რა ჩემი საქმე, შენი საქმე, უფლის საქმე, ხო? რომ ჩემს საქმეს ვტოვებ, ჩემს თავს ვტოვებ და გადავდივარ ფიქრებით სხვა ადამიანის საქმეში, რომ მას რამდენად უნდა უხაროდეს ჩემი დანახვა, ან როგორი უნდა იყოს. როგორ ვექცევი მას, როდესაც მჯერა ფიქრის, რომ მას ჩემი დანახვა უნდა უხაროდეს. ან თქვენ როგორ ექცევით, როდესაც გჯერათ იმ ფიქრის, რომ ამ შემთხვევაში, რომ მას თქვენი დანახვა უნდა უხაროდეს, ან თქვენ შემთხვევაში როგორ გიწერეთ, როდესაც ამ ფიქრის გჯერათ, როგორ ექცევით მას. შეგიძლიათ პასუხები ჩატში დაწეროთ. როგორ ვექცევი მე მას, ან მეც უხეში ვხდები, ცივი ვხდები, რაღაცნაირად გულს ვხურავ, ვკეტავ და არ ვუღიმი არ ვუზიარებ იმ დადებით განწყობას, რაც შიგნით მაქვს. ხო, რაღაცნაირად ცივი ვხდები და ხაი გულცივი ვხდები და ვაკრიტიკებ მას. კიდე როგორ რეაგირებ რა ხდება? ხო, ანუ სტრესი მაქვს, უსიამოვნოდ გრძნობ თავს. ანუ ამ ფიქრს ჩემს ცხოვრებაში სიმშვიდე არ მოაქვს იმ მომენტში. ნახავთ თქვენს კომენტარებს, ესე იგი
ლილიკო წეს რომ როდესაც ჯერა რომ ვარ მის ღიმილზე მის შეხვედრაზე დამოკიდებული, რადგან მისგან ამას ველი მოლოდინის რეჟიმი აქვს, რასაც იმედგაცრუება მოსდევს, არაჩვეულებრივია, კი ზუსტად ველოდებით და ეს არ მართლდება იმ მომენტში და იმედი გვიცრუდება და ნახეთ რა ხდება. ჩვენი ძალა მივეცით სხვა ადამიანს, ანუ ჩვენ, ასე ვთქვათ, სხვა ადამიანს მივეცით იმის ძალა, რომ ჩვენზე ემოქმედა, ჩვენს განწყობაზე ემოქმედა, იმიტომ რომ მე შევქმენი მოლოდინი, რომ ის ესეთი უნდა იყოს, მან ეს უნდა გააკეთოს და აქედან გამომდინარე, შემდეგ მე მიცრუდება იმედი და მე მას ვაბრალებ, მაგრამ ვინ გადაწყვიტა რომ ის ესეთი უნდა იყოს, ან ვის შეექმნა ეს მოლოდინი? ისევ მე ვარ, ანუ რეალურად მე საკუთარ თავს გავუცრუე იმედი, იმიტომ რომ ეს მოლოდინი შევქმენი. ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც 100%-იან პასუხისმგებლობას ვიღებ ჩვენს თავზე. სადაც ჩვენ შეგვიძლია ისევ ჩვენ საქმეში დავბრუნდეთ და აქედან გამომდინარე მოვაგვაროთ ეს და შევცვალოთ. კარგით. ეხლა გადავდივართ მეოთხე შეკითხვაზე, რომელიც არის უძლიერესი და ძალიან მაგარი შეკითხვა, რომელიც ისე უბრალოდ ცხოვრებაში ყოველ მომენტში შეგვიძლია გამოვიყენოთ ხოლმე, რომ იგივე სიტუაციაში, იგივე მომენტში, იგივე რეალობაში, როდესაც ყველაფერი ხდება ისე როგორც ხდება, ყველაფერი არის ისე როგორც არის, ის იქცევა ისე როგორც იქცევა, ან ის აკეთებს ის იმას, რასაც აკეთებს, ვინ ვიქნებოდი იმ ფიქრის გარეშე, რომ მე მინდა რომ მას შემიდანახვა გაუხარდეს. ან თქვენ შემთხვევაში რა ფიქრიც გიწერია თქვენ სამუშაო ფურცელში, ან რისიც გჯერათ, იმ სიტუაციაში, იმ მომენტში ვინ იქნებოდით იმ ფიქრის გარეშე. ნახეთ, რეალობა იგივე არის, მაგრამ ერთი განსხვავებით, რომ მე ეს ფიქრი აღარ მომდის. მე რომ დავკარგო უნარი, რომ ჩემში ეს ფიქრი შემოვიდეს. ამ ფიქრის გარეშე ვინ ვიქნებოდი მე? ანუ ნახეთ, რომ ფიქრთან ერთად ჩემში სტრესი შემოდის, იმედი მიცრუდება, ბრაზდები, ვაკრიტიკებ და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ფიქრის გარეშე ვინ ვიქნებოდი მე? ძალიან ეგოისტია, სულ რაღაცას ველი ადამიანებისგან. თითქმის 99% ნინი ასე ვართ, სანამ საკუთარ თავს არ გავაცნობიერებ და ეს მეთოდი ძალიან კარგად გვეხმარება, აი სამუშაო ფურცელი, რომ ქეითის სამუშაო, რომ გავაცნობიეროთ საკუთარი თავი და სიტყვაზე თუ გავაცნობიერო მე ეგოისტი ყოფილვარ, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ მე თავი დამნაშავედ ვიგრძნო და უირაცული ადამიანი ყოფილვარ. არა. უბრალოდ მე ხვდები, რომ მე მჯეროდა რაღაც ფიქრების, მე ვცხოვრობდი ამ ფიქრების მიხედვით და მე სხვანაირად არ შემეძლო მოქცეულიყავი, იმიტომ რომ ამ ფიქრის გავლენის ქვეშ ვიყავი, მე იძულებული ვიყავი ეს მეცხოვრა, მაგრამ როგორც კი სხივი შემოდის და ხვდები, რომ მე თურმე ასე ვაკეთებდი, ან ამას ვითხოვდი, ან ამას ველოდი, მე უკვე შემიძლია შევცვალო, იმიტომ რომ მე გავაცნობიერე და სახელი დავარქვი უკვე ამ პრობლემას. დიდი მადლობა, სოფო. ანუ ვინ ვიქნებოდი იმ მომენტში ამ ფიქრის გარეშე? შემ შემთხვევაში მე მინდა რომ მას შემიდანახვა გაუხარდეს. თქვენს ბრუნდებით იმ მომენტში, იმ სიტუაციაში, სადაც რა სიტუაციას და რომელი ადამიანის აირჩიეთ და ვინ იქნებოდით იმ ფიქრის გარეშე, რომ თქვენ გინდათ რომ მას თქვენი დანახვა გაუხარდეთ. ან როდესაც ხვდებით ადამიანს, რომელსაც თქვენი დანახვა არ უხარია და თქვენ გაქვთ ფიქრი რომ მე მინდა მას უხაროდეს, შემიდანახვა, იგივე მომენტში ვინ იქნებოდით ამ ფიქრის გარეშე? ჩემ შემთხვევაში მე მინდა რომ მას შემიდანახვა გაუხარდეს, ვინ იქნებოდი ამ ფიქრის გარეშე. ძალიან თავისუფალი ადამიანი, ძალიან ლაღი, რომელიც პირდაპირ შეაჭრიდა, აირჩიოდა თავის საყვარელ ადგილს და აი ძალიან ჩვეულებრივად, აი არც ხასიათს არ გაიფუჭებდა, არც განწყობა არ გაუფუჭდებოდა. ძალიან თავისუფალი ადამიანი ვიქნებოდი, ძალიან ლაღი ვიქნებოდი, გაუღიმებდი კიდევაც, გადავდებდი კიდევაც ამ დადებით მუხტს, განწყობას. მე მინდა რომ მას შემიდანახვა გაუხარდეს, ვინ ვიქნებოდი ამ ძალიან ძლიერი ადამიანი ვიქნებოდი, რომელიც ძალიან სავსეარი და საერთოდ არ ჭირდება რომ ვიღაცას უხაროდეს მისი დანახვა. და აი ძალიან საინტერესო არის ამ ფიქრთან ერთად რომ მე მინდა რომ მას შემიდანახვა გაუხარდეს, აი რომ თითქოს აი მე მინდა რომ მას უხაროდეს შემიდანახვა, რომ სიტყვაზე მე მინდა რომ მას მოვწონდე როგორც ადამიანი, მე მინდა რომ დადებითი ადამიანი ვიყო მის თვალში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რაღაცას ვითხოვთ, რომ მე აი ჩემზე კარგი შთაბეჭდილება გქონდეს და უხაროდეს შემიდანახვა და ასე შემდეგ. ანუ რაღაც გვჭირდება ამ დროს სხვებისგან, მაგრამ ვინ ვართ ამ ფიქრის გარეშე? ადამიანი რომელიც არის ძლიერი, რომელიც ძალიან სავსე არის, ანუ ძლიერს არ გულისხმობ იმას, რომ სიტყვაზე გულგრილი გახდეს და არაფერი აღარ აინტერესებდეს. არა, უბრალოდ ადამიანი, რომელიც უკვე სავსე არის და სიტყვაზე ვიღაც გაუღიმებს, არ გაუღიმებს, გაუხარდებათ მისი დანახვა, არ გაუხარდებათ, ამას არ აქვს მნიშვნელოვანი. თუ გაუხარდებათ, არაჩვეულებრივია, თუ არ გაუხარდებათ, ესეც არაჩვეულებრივია. ანუ ადამიანი, რომელზეც განწყობა, ანუ სხვების განწყობა, ანუ გარეთ სხვა ადამიანები არ ახდენენ გავლენას. ანუ ჩემ შემთხვევაში ამას ვიგრძნობდი, რომ ამ ფიქრის გარეშე ვქნებოდი ძალიან თავისუფალი, ძალიან ასე ვთქვათ, თვითკმარი იმ მომენტში, არაჩვეულებრივ განწყობაზე დავჯდებოდი იქ, სადაც მინდოდა დაჯდომა, არც შევამჩნევდი, ანუ რომ სიტყვაზე გაუხარდა, არ გაუხარდა, ანუ საერთოდ ეს ფიქრი არც მომივიდოდა, ესეთ შეფასება არც მომივიდოდა.
მინდა რომ მას ჩემიდან ხო გაუხარდეს. ისე მართლა რა ეგოისტური ფიქრი არის, რომ მე მინდა რომ მას ჩემიდან ხო გაუხარდეს. ეხლა ამ მომენტში ძალიან მეცინება ამ ფიქრზე, თუმცა გუშინ წინ ამ სამუშაო ფურცელს რომ ავსებდი, ძალიან გაბრაზებული ვიყავი, რომ მე მინდა რომ ის ყურადღებით მომემსახუროს, მე მინდა რომ მას ჩემიდან ხო გაუხარდეს და ასე შემდეგ. და ეხლა მეცინება. ხოთა შორის აი ესეთი ძალიან მაგარი ეფექტი აქვს სამუშაოს, რომ ადრე რაც სტრესს გვაყენებდა, ასე ვთქვა და ჩვენში რაც სტრესი წოვდა ან გაბრაზებას, ან განაწყენებას, ან იმედგაცრუებას, თუ ამ ფიქრს გამოვიკვლევთ და ჩვენ ამ ფიქრზე ვიმუშავებთ, მეორე მომენტში, მეორე სიტუაციაში თუ ეს გაჩნდება, შეიძლება გაგვეცინოს იგივეზე, რაზეც შეიძლება ადრე გვეტირა, ან გაუბრაზებულიყავით, ან გული გვტკენოდა, ან არ ვიცი, აი საშინლად გვეგრძნო თავი, თუ ამას გამოვიკვლევთ, შეიძლება იგივე სიტუაციაში ჩვენ საერთოდ ვერც კი შევამჩნიოთ ეს ფიქრი, ან შეიძლება უბრალოდ ინტერესით შევხედოთ, რომ რა საინტერესო ადრე ამის მსჯელოდა და ადრე ამას სტრესი მოქონდა, მაგრამ ეხლა არაჩვეულებრივად გვგრძნობ თავს. ძალიან ხშირად სამუშაოს უწოდებენ კიდევაც სიცილში გადაზრდილ ტირილს, ანუ ყოველთვის ქეითთან, როდესაც გამოდის ადამიანი, შეიძლება ძალიან ბევრს ტიროდეს, აი ჩემს სამუშაო სკოლაში როდესაც ვიყავი, გამოდიოდნენ სიტყვაზე ადამიანები, რომლებიც ტიროდნენ, რომ აი ესეთი პრობლემა მაქვს და სიტყვას ჩემი მეუღლე ისეთი უყურადღებო არის, ან დაუშვათ მას აღარ ვუყვარ ვარ, ან დაუშვათ შეიძლება მშობლებთან დაკავშირებით იყო, რომ დედას არასდროს ავყარები ვარ, ან მამა ძალიან უხეში იყო, ან ძალიან გუგრილი იყო და ნუ აი მართლა ძალიან ემოციებში იყვნენ ეს ადამიანები და გულით კიოდათ და ნამდვილად ეს იყო მათ ცხოვრებაში იმ მომენტში, როდესაც გამოდიოდნენ ქეითთან. ცოტა ხანში ეს ადამიანები ყვდებოდნენ სიცილით, რომ ვაჰა და ამ ფიქრის მსჯელოდა და უითურმე როგორ ყოფილა და უითურმე მამა ძალიან მიყვარს და არა უშავს რომ ესეთი იყო, მე ის მაინც მიყვარს და თურმე ისეთი ყურადღება, ანუ უყურადღებოც არ იყო და სინამდვილეში მე ვიყავი უყურადღებო საკუთარი თავის მიმართ და მის მიმართ და უცბად ეს ადამიანები აი ვერ გეყვით ერთ საათში როგორი აი ტრანსფორმაცია ხდებოდა, რომ ადრე რაც მათ ცხოვრებაში იყო ძალიან გულსატკენი და მართლა ძალიან დამამწუხრებელი და როდესაც აი ამ დრამაში იყვნენ, რომელიც ნამდვილად დრამა არის, როდესაც ჩვენ არ გვიმუშავია ამ თემებზე და ამ პრობლემებზე, ის ნამდვილად ყოველთვის მთელი თავის სიმძაფრით ჩვენში შემოდის და ასე აღვიქვავთ და ასე ვგრძნობთ, მაგრამ როდესაც აქ სხივს შევიტანთ, შეიძლება იგივე ჩვენში ძალიან დიდი, აი არ ვიცი, სიცილიც გამოიწვიოს, სიხარულიც, მხიარულებაც და ანუ იგივე საკითხმა შეიძლება, არ ვიცი, უდიდესი სიმშვიდეც კი მოგვანიჭოს. ანუ ეს არის ზუსტად რომ საკუთარ თავზე შევძლოთ პასუხისგებლობის აღება და სხივის სინათლე შევიტანოთ, გარკვეულობა, სიცხადე შევიტანოთ იმაში, რაც ადრე ჩვენთვის გაუგებარი იყო და ჩვენი დრამა და ასე ვთქვათ, ეს ქონდა შექმნილი ალტერნატიული ისტორია, რაც ნიშნავს ეს ყველაფერი ჩვენთვის. კარგით, ეს პატარა გადახვევასავით იყო, ასე ვთქვათ, ხო, ამ ფიქრის გარეშე მე დავაფიქსირე, რომ იქნებოდა ძალიან თავისუფალი ადამიანი, თქვენ შემთხვევაში როგორ არის? ასე კი, შენც და მეც მაგარი ვიქნებოდი. ძალიან კარგი სოფო. თქვენ შემთხვევაში, ანუ რა პასუხები მიიღეთ, ვინ იქნებოდით ამ ფიქრის გარეშე? შეგიძლიათ ჩატში დააფიქსიროთ თქვენი პასუხი. და სამ თქვენ პასუხს დაწერთ, გადავდივართ შებრუნებებზე. ანუ, როდესაც ამ 4 შეკითხვის დახმარებით გამოვიკვლევთ ამ ფიქრს, სტრესულ ფიქრს, შემდეგ გადავდივართ შებრუნებებზე და რას ნიშნავს ეს? შებრუნებები არის ალტერნატიული რეალობა იმ სიტუაციის. მაგალითად, თუ მე მჯერა ფიქრის, რომ მე მინდა, რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს, ამის შებრუნება იქნება პირველ რიგში საკუთარი თავისკენ, რომ მე მინდა, რომ მე გამიხარდეს ჩემი დანახვა. ან დავუშვათ, მე მინდა, რომ ის ყურადღებიანი იყოს, საკუთარი თავისკენ ესე ბრუნდება. მე მინდა რომ მე ვიყო ყურადღებიანი საკუთარი თავის მიმართ. ან მე მინდა რომ ის მისმენდეს, ამ შემთხვევაში მე მინდა რომ მე ვუსმენდე საკუთარ თავს. ან მე მინდა რომ მას ვუყვარდე, სინამდვილეში მე მინდა რომ მე მიყვარდეს ჩემი თავი და თუ მე ჩემი თავი მიყვარს, თუ მას არ ვუყვარო, ეს ჩემთვის ძალიან ნორმალური არის და დაუშვათ, ამ შემთხვევაში ეს სტრესული არ არის, მაგრამ ჩვენ ყოველთვის გვტკივა ის, რომ ჩვენ არ გვიყვარს საკუთარი თავი. რომ ჩვენ არ ვართ ყურადღებიანები საკუთარი თავის მიმართ, ჩვენ გვეშინია სხვების დაკარგვის და ამ დროს საკუთარ თავს კარგავთ და ხვდებით სხვა ადამიანი და არ ჩვენ საკუთარ თავთან ვართ, არსად არ ვართ, ანუ ვართ სხვა ადამიანის ცხოვრებაში გადასული, რომ მას რატო არ უყვარ ვარ, ის რატომ არ არის ჩემთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ამ დროს ჩვენ თავთან აღარ ვართ ხოლმე. ან მაგალითად მე მან მიმატოვა თუ მაქვს ესეთი ფიქრი და თუ ამისი მჯერა და თუ გული მტკივა და დაუშვათ ძალიან სულად გრძნობ თავს, სინამდვილეში თავს სულად გრძნობ, იმიტომ რომ მე თვითონ მივატოვე საკუთარი თავი. მე თვითონ დავტოვე საკუთარი თავი და მე მას ვაბრალებ, რომ მან დამტოვა. და ესეთი ძალიან საინტერესო
ასე ვთქვათ, ალტერნატიული ნამდვილი, ასე ვთქვათ, რეალობა და სიმართლე შეგვიძლია ვიპოვოთ ხოლმე თუ ამისთვის საკმარისად გახსნილები ვართ. ამ შემთხვევაში მე მინდა რომ მე ჩემი დანახვა გამიხარდეს, ჩემი თავის დანახვა ამ შემთხვევაში და რატომ არის მართალი? ვეძებთ სამ მაგალითს, სამ არგუმენტს, როდესაც ვაბრუნებთ ამ ფიქრს, რომ მე მინდა რომ ჩემი დანახვა გამიხარდეს ამ სიტუაციაში. რატომ არის მართალი? საინტერესო შებრუნება არის. მინდა რომ ჩემი დანახვა გამიხარდეს. ხო, საინტერესო არის რომ თუ სხვა ადამიანს არ უხარია ჩვენი დანახვა, ვინ დარჩა რომ ეს გაუხარდეს, ჩვენ ვრჩებით. თუ დაუშვათ სხვა ადამიანები უარყოფენ, ვინ დარჩა საკუთარ თავთან, ჩვენ ვრჩებით. ყოველთვის ჩვენ შეგვიძლია საკუთარ თავთან ვიყოთ ახლოს. ვედგეთ საკუთარ თავს, ვიყოთ საკუთარი თავის პირველი მხარდამჭერები, რომ თუ ვიღაცას არ უხარია ჩვენი დანახვა, ვინ დარჩა რომ უხაროდეს, ჩვენ ვრჩებით. ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია საკუთარ თავთან დავრჩეთ. ამიტომ მე ამ შემთხვევაში მე მინდა რომ მე თვითონ გამიხარდეს ჩემი დანახვა, რომ მე იქ შევედენ, ჩემი თავი გავაცნობიერო, მე ვარ ის, ვინც ეს ნაბიჯი გადადგა, რა სიტყვაზე წინ წავიდან, გვერდზე შეუხვია, ნახეთკენ შეუხვია, ის ვინც ჯდება, საკუთარი თავს ვაცნობიერებდე და მე მიხაროდას ყოველ მომენტში ჩემი დანახვა, მოქმედება, ასე ვთქვათ, აქ და ამჟამად ყოფნა, რომ ვაცნობიერებდე მე რას ვაკეთებ, რა პროცესში ვარ და მიხაროდეს აქ შემჩნევა მე ამ მომენტში რას ვაკეთებ და არა ვიყო ალტერნატიულ რაღაც ფანტაზიებში გადასული, რომ მას ჩემი დანახვა უნდა გაუხარდეს, ის უნდა იყოს გავუშვათ, კარგად უნდა ემსახურებოდეს თავის კლიენტებს, ის უნდა უღრიმოდეს სხვებს და ასე შემდეგ, რომელიც საერთოდ სხვაგან ფანტაზიებში გადაგვისროლებს ხოლმე, ასე ვთქვათ და მე მინდა რომ მე გამიხარდეს ჩემი დანახვა და ჩემი თავის შეგრძნება ამ შემთხვევაში, ამიტომ შეიძლება იყოს ეს ჩემთვის მართალი. კიდევ რატომ არის მართალი, რომ მე მინდა რომ მე გამიხარდეს ჩემი დანახვა, ჩემი თავის დანახვა იმ სიტუაციაში. ხო, რეალურად გავაცნობიეროთ კარგად, რატომ მინდა რომ სხვას გაუხარდეს ჩემი დანახვა, ხო? რას მივიღებ თუ მე მჯერა ფიქრის რომ მე მინდა სხვას ჩემი დანახვა უხარდეს, რომ მე ვარ ადამიანი, ვისი დანახვაც უხარიათ ხოლმე, ან მე ვარ ადამიანი, ვის მიმართაც არიან კარგად განწყობილები, ან მე ვარ ადამიანი, ვინც უყვართ და ასე შემდეგ. ეს ქვეტექსტი, ეს სარჩული არის ხოლმე ამ დროს. და თუ მე ამას სხვებისგან არ ვითხოვ და მე თვითონ მიხარია ჩემი თავის დანახვა თუ ჩემ თავად ყოფნა, ასე ვთქვათ და ჩემი თავის მიღება და ასე შემდეგ, ეს გარედან აღარ მჭირდება და ასე ვთქვათ, მე თვითონვე ვაძლევ ჩემ თავს ამ განცდას, რომ მე ვარ უკვე ის ადამიანი, ვინც დაუშვათ სიყვარულის ღირსიც არის, გაღიმების ღირსიც არის, კეთილგანწყობის ღირსიც არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სიტყვაზე არ მჭირდება განმტკიცება გარედან, რომ ჩემი დანახვა უხარიათ, ასე ვთქვათ. ესეთი არგუმენტი შემიძლია ამ შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში მოვძებნო. თქვენთან შეგიძლიათ ჩეთში დამწეროთ, თქვენთვის რატომ არის მართალი, რომ მე მინდა რომ მე გამიხარდეს ჩემი თავის დანახვა იმ სიტუაციაში. და მე გადავალ შემდეგ მეორე შებრუნებაზე, რომელიც არის სხვა ადამიანის მიმართ. თუ პირველი ფიქრი არის, რომ მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს, ვაბრუნებთ ესე, რომ მე მინდა რომ მე გამიხარდეს მისი დანახვა. მას კი არ გაუხარდეს, მე თვითონ გამიხარდეს, რასაც მისგან ვითხოვდი, მე მინდა რომ მე თვითონ მივცე ეს მას. და რატომ არის მართალი, რომ მე მინდა რომ მე მისი დანახვა გამიხარდეს? მე მინდა რომ იმდენად თავისუფალი ან იმდენად ესეთი ვთქვათ ძლიერი ვიყო ან თავისუფალი პრინციპში უფრო მეტად, რომ თუ ვიღაცა არ იღიმის ან უხეში არის, მისი დანახვაც კი მიხაროდეს ყოველგვარი ფიქრის გარეშე, რომ ის უნდა აუცილებლად იღიმოდეს, რომ მე საპასუხოდ გავუღიმო, ან ის უნდა იყოს კეთილგანწყობილი, მე შეძლო ვიყო კეთილგანწყობილი, ან სხვაზე რო არ ვიყო დამოკიდებული და მე მიუხედავთ იმის ადამიანი თბილი არის, უხეშია თუ როგორი არის, მე მინდა რომ მე მაინც მიხაროდეს სხვა ადამიანის დანახვა, ყოველგვარი შეხედულებების და წარმოდგენების გარეშე ის როგორი უნდა იყოს. მე მინდა რომ მე გამიხარდეს მისი დანახვა, კი ძალიან ხშირად როდესაც ამ კაფეში მივდივარ ხოლმე, ძალიან ხშირად ხდება ხოლმე,
და რატომაც არ როდესაც ადამიანს უფრო ხშირად ნახულობ, რატომაც არ უნდა გიხაროდეს მისი დანახვა, ხო? ეს ზამბუნებრივი მომენტი არის და თუ ესეთი ზედმეტი ფიქრები არ გვაქვს, რომ ის როგორი კეთილგანწყობილი უნდა იყოს, ან ის როგორი ყურადღებიანი უნდა იყოს თავის კლიენტების მიმართ და ასე შემდეგ, ანუ ეს ზედმეტი ფიქრები თუ არ არის, შენ ბუნებრივად გიხარია ადამიანის დანახვა და შეიძლება უცნობის დანახვაც გაგიხარდეს იმ ყველანაირი რაღაც ისტორიების და შეხედულებების და წარმოდგენების გარეშე. ამიტომ ეს უფრო ბუნებრივი არის ჩემთვის და უფრო ჩემს ხასიათთან ახლოს არის რომ მე მიხაროდეს სხვისი დანახვა და მე არ ველოდებოდე ამას დავუშვათ სხვების მხრიდან. კიდევ რატომ არის მართალი რომ მე მინდა რომ მე მისი დანახვა გამიხარდეს. მე მინდა რომ მისი დანახვა გამიხარდეს. თქვენი მაგალითები შეგიძლიათ რომ ჩატში დაწეროთ, ან თქვენ შემთხვევაში მაინტერესებს თქვენთან როგორ მაგალითებს პოულობთ, ესეც საინტერესო იქნება და თქვენთან რა ხდება, ასე ვთქვათ. მე მინდა რომ მისი დანახვა გამიხარდეს. ანუ ორი მაგალითი ვთქვი. ხო, მე მინდა რომ ადამიანებს აღვიქვავდა იმ მომენტში, ანუ აქ და ამჟამად ყოველგვარი ჩემ მიერ შექმნილი წარმოდგენების გარეშე და ანუ ძალიან მაგარი არის ზოგჯერ და აი ზოგადად და ბაირონ კეითის სამუშაოს სწორედ აქამდე მიგვიყვანს ხოლმე რომ იმ წარმოდგენებისგან გავთავისუფლდეთ, რაც ადამიანებზე გვაქვს, რადგან ეს ყოველი წარმოდგენა არის ძალიან ანუ ასე ვთქვათ, ცთარი. არსებობს ორი ადამიანი, ერთი რომელიც ჩვენ წინ დგას აქ და ამჟამად ამ მომენტში და მეორე, რომელსაც ჩვენს წარსულს ან მის წარსულს ზემოდან დავადებთ, მიბაწებებთ და ჩვენ და რაღაც წარმოდგენა გვექმნება, მოლოდინი რომ როგორი არის ეს ადამიანი და იმის გამო რომ ეს წარმოდგენა გვაქვს, ჩვენ აღარ შეგვიძლია ნამდვილი დავინახოთ. მე მახსოვს ბაირონ კეითის სამუშაოს სკოლაში როდესაც ვიყავი, იქ იყო ქალბატონი, რომელსაც ანუ მრავალი ათეულწლიანი გამოცდილება ჰქონდა, ანუ ოჯახური გამოცდილება ჰქონდა თავის მეუღლესთან, ანუ ისინი ძალიან დიდი ხანი იყვნენ ერთად და აპირებდა განქორწინებას, რადგანაც მთელი მოკლედ ანუ დრამა და ასე ვთქვათ ძალიან ბევრი კონფლიქტი და გაუგებრობა იყო მათ შორის და როდესაც კეითი მასთან მუშაობდა, ეს ქალი იყო გაოცებული. ნუ არ იცოდა საწასულიყო, არ იცოდა რა გაეკეთებინა, იმიტომ რომ მიხვდა რომ თავის ქმარს საერთოდ არც კი იცნობდა. ისინი ცხოვრობდნენ მრავალი ათეული წლის, შეიძლება 30, 20, 40 აღარ მახსოვს ზუსტად, ნუ ხნიერი ქალი იყო უკვე ასაკში და ის იყო გაოცებული რომ მე ჩემ ქმარს ამდენი წელია მასთან ერთად ცხოვრობ და მას საერთოდ არც კი ვიცნობ და შეიძლება ესეთი რაღაცებით აღმოვაჩინოთ რომ ის ადამიანები ჩვენ ცხოვრებაში არიან, თუნდაც დედა, თუნდაც მამა, თუნდაც და ან ძმა, ან ბებო, ბაბუ, ასე ვთქვათ, თუ ისინი ჩვენ ცხოვრებაში არიან და ისინი ცოცხლები არიან, ან მამი და ბიძა, უბრალოდ მეგობარი, ან თუნდაც ქმარი და შეყვარებული, შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ მათ არც კი ვიცნობდით, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც წარმოდგენა გვქონდა მათზე, რომ როგორები არიან ისინი. და შემდეგ ამ წარმოდგენასთან ვურთიერთობთ. ისინი ჩვენზე არსებულ წარმოდგენასთან ურთიერთობენ. წარმოიდგინეთ, ორი ადამიანი ერთმანეთთან კი არ ურთიერთობს. ერთმანეთზე არსებულ წარმოდგენებზე ურთიერთობენ, ჩვენ ურთიერთობენ და ჩვენ ბრაზდებით არა იმ ადამიანზე, არამედ იმ ადამიანზე არსებულ წარმოდგენაზე, რომ ის როგორი არის, რას ნიშნავს ეს გაღიმება, ან დაუშვათ ეს გამოხედვა, ან ეს ტონი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ანუ რა ხდება, რომ ჩვენ ნამდვილ რეალურ ადამიანებს არც გვაქვს ურთიერთობა. ამიტომ მე მინდა რომ მე მისი დანახვა გამიხარდეს მასზე არსებული ყოველგვარი წარმოდგენის გარეშე, რომ მე შევძლო, ჩემი სურვილი არის, რომ სხვაზე ადამიანთან რომ მაქვს ურთიერთობა, ის რაღაც ჩემი წარმოდგენები კი არ მივაწებო, რომ ეს ადამიანი ესეთია, ის ადამიანი ისეთი არის, დაუშვათ ეს რას ნიშნავს და ის რას ნიშნავს. უბრალოდ მე დავინახო ის ნამდვილი და ბუნებრივად ბადლიერების განცდა მქონდეს და მიხაროდეს, რომ ის არის ისეთი, როგორიც არის და ვიღებდე. ანუ ჩემ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს ასეთი შებრუნების მაგალითი, რატომ არის ეს მართალი. კარგით. მესამე შებრუნება იქნება საპირისპირო, რომ თუ არის ესეთი ფიქრი, რომ მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს, ამის საპირისპირო არის, რომ მე არ მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. ხო, ძალიან საინტერესოა, რატო შეიძლება იყოს ეს მართალი, რომ მე შეიძლება არ მინდოდეს რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. ნახოთ, რატომ არის მართალი. მე ჩემი მხრიდან ვიფიქრებ, თქვენ შეგიძლიათ თქვენ სიტუაციაში, რატომ არის მართალი, რომ თქვენ არ გინდათ რომ მას დროს ადრე გჯეროდათ, რომ მე მინდა მას ჩემი დანახვა გაუხარდეს, რატომ არის მართალი, რომ თქვენ სინამდვილეში არ გინდათ რომ მას თქვენი დანახვა გაუხარდეს. ჩემ შემთხვევაში მე არ მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. მე არ მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. ძალიან საინტერესო შებრუნება არის, იცი.
ხო, მიწამეთ, კარგად გავანათოთ. ხო. მე არ მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. ხო, ანუ რეალურად არ მინდა. ეს არის რაღაც ჩემში რაღაც მოწებებული, გარედან მოწებებული სურვილი, რომ მე მინდა რომ სხვებს ჩემი დანახვა უხაროდეთ, იმიტომ რომ მე ვიცოდე რომ მე კარგი ვარ და სხვები ჩემზე კარგს ფიქრობენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რეალურად მე ეს არ მჭირდება, თუ მე თვითონაც შიგნიდან ვარ თვითკმარი და თუ ვარ სავსე და ასე ვთქვათ თუ ჩემ თავთან მაქვს ასე ვთქვათ ახლო ურთიერთობა და მაცნობიერებ ჩემ თავს, სინამდვილეში მე არ მჭირდება, რომ გარედან სიტყვაზე ვიღაცამ შემავსოს და ვიღაცამ სიტყვაზე ამითი, ან თვითგამტკიცება რომ მივიცე ჩემ თავს, რომ აი თურმე ჩემი დანახვა უხარია და მე კარგი ყოფილა, ანუ ეს გარედან არ მჭირდება და არ გვჭირდება ჩვენ ადამიანებს ზოგადად. ანუ რეალურად მე არ მჭირდება. ანუ არ მჭირდება, იმიტომ რომ არ არის სწორი რომ ამაზე ვიყო დამოკიდებული. მე შეიძლება სიტყვაზე ვიღაცას გაუხარდეს და მე ეს გამიხარდება, მაგრამ თუ არ გაუხარდება, სიტყვაზე ესეც ნორმალური უნდა იყოს პრინციპში. მე არ მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს, ხო, იმიტომ რომ როდესაც ამაზე ხვდები დამოკიდებული, რომ ვის უხარიან, გამარჯობა მაიკო საღამომშვიდობისა, მიხარია რომ ჩვენთან ხარ. როდესაც ვფიქრობ ხოლმე, რომ მე მინდა სხვებს უხაროდეთ ჩემი დანახვა, იმ მომენტ შეიძლება მე გავხდე სიტყვაზე არც ისე ბუნებრივი, რომ ანუ დავიწყო სხვა ადამიანების და გარშემოყოფების მოლოდინების გამართლება, რომ მათ ყოველთვის უხაროდეთ ჩემი დანახვა. ხო არის სიტყვაზე ხარ ჩვეულებრივი, ბუნებრივი ადამიანი, მაგრამ უცბად ხდები სხვანაირი, იმიტომ რომ სხვების მოლოდინი გაამართლა და მათ ყოველთვის უხაროდეთ შენი დანახვა და შენთან ყოფნა. ან თითქოს ამითი რომ სხვა ადამიანების კეთილგანწყობა შეინარჩუნოთ. თუ არ დამოკიდებული ფიქრზე რომ მე მინდა რომ სხვებს ჩემი დანახვა უხაროდეთ, შეიძლება ჩვენ რაღაც მომენტში აღარ ვიყოთ ბუნებრივები და გავხდეთ სხვა ადამიანები, ან გავიცინოთ იმაზე, რაზეც არ გვეცინება, ან ჩავიცვათ ისე, როგორც იმ მომენტში არ გვინდა ჩაცმა. ან დავუშვათ თავი დავიჭიროთ ისე როგორც სინამდვილეში, ის როგორებიც არ ვართ სინამდვილეში, ან როგორც იმ მომენტში არ გვინდა, იმიტომ რომ თითქოს შევინარჩუნოთ სხვების კეთილგანწყობა და ამ შემთხვევაში ამ ფიქრის შებრუნება ჩემთვის უფრო მეტად სწორია, რომ მე არ მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს, იმიტომ რომ მე არ ვიყო დამოკიდებული სხვების, ანუ ასე ვთქვათ, სხვების მოლოდინის გამართლებაზე, რომ დავუშვათ მას ყოველთვის უხაროდეს ჩემი დანახვა და რა შემიძლია კიდე გავაკეთო, რომ კიდე უფრო მეტად გაუხარდეს მომავალში, ხო? ანუ თითქოს ამ დროს სხვა ადამიანებისგან გვჭირდება რაღაც, მაგრამ ამ ფიქრის გარეშე შეგვიძლია ვიყოთ ბუნებრივები, თუ გაუხარდებათ არაჩვეულებრივია და თუ არ გაუხარდებათ, ესეც ნორმალური არის და ესეც კარგი არის პრინციპში. ანუ ამითი წესით ჩვენ არაფერი არ უნდა გვაკვირვებდეს. როდესაც ჩვენი გონება არის ცხადი, სუფთა, თავისუფალი და ყოველგვარი სტრესის და ასე ვთქვათ, ზედმეტი ფიქრების გარეშე. კარგით, კიდე რატო არის მართალი, რომ მე არ მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. დაწერეთ თქვენ შემთხვევაში რატო არის მართალი, მაინტერესებს თქვენი პასუხებიც. მე არ მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. ხო, მე მინდა რომ გამოვცადო ჩემი თავი, რომ ანუ ჩემში ძალა მოძებნო, რომ არ ვიყო სხვა ადამიანების შეხედულებებზე და აზრზე დამოკიდებული. ანუ ესეთ სიტუაციები პრინციპში შეიძლება უფრო მეტად მაძლევდა საშუალებას ჩაუღმავდე ჩემს თავს და ეს დავუშვათ აღიარება, მოწონება, ღიმილი, სითბო, დადებითი ემოციები და ასე შემდეგ გარეთ არ ვეძებო ხოლმე. ოღონდ ეს იცით რა, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის აქ, რომ სწორად გავიგოთ, რომ ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ მე სხვა ადამიანებთან ურთიერთობა, ანუ ესე დროს ჩვენ აღარ გვჭირდება სხვებთან ურთიერთობა, ან დადებითი განწყობა, ან ის რომ ვიღაცა ჩვენი დანახვა უხაროდეს. ანუ ეს ამას არ ნიშნავს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ სხვებისგან არ ვითხოვდეთ, ანუ ჩვენ ვიყოთ სავსეები შიგნიდან და ამას სხვებისგან როდესაც მივიღებთ, ეს პირიქით ძალიან კარგია და იყოს თითქოს დამატებითი, ანუ ბონუსი, რომელიც ცხოვრებას უფრო ლამაზ ხთის, მაგრამ არ ვიყოთ ამაზე ჩაბღაუჭებულები, რომ მე ამის გარეშე არ შემიძლია ვიცხოვრო, ან მე ამის გარეშე არ შემიძლია ვიყო და თუ მე ეს არ მაქვს, ესე იგი მე რაღაც მაკლია, ან მე არ ვარ საკმარისად კარგი, ან მე ცუდი ვარ და ასე შემდეგ. ანუ ესეთ დროს საკუთარ თავზე ვამბობთ ხოლმე, უარს ოღონდ ეს დადებითი განცდები, ემოციები სხვებისგან მივიღოთ და ამ დროს საკუთარ თავს არ ვექცევით ხოლმე კარგად და პირიქით ჩვენში არის ამის მარაგი, ამის უდიდესი წყარო, რომ ჩვენ თავად შევავსოთ საკუთარი თავი და რასაც გარედან მივიღოთ, ეს ძალიან კარგი არის და პირიქით ამას ზემოდან დაემატება და უფრო სასიამოვნო იქნება, მაგრამ არა იმ შემთხვევაში, რომ მე მაკლია და გარედან ვიღაცამ შემავსოს. ამ შემთხვევაში ყოველთვის ხვდებით ჩვენს გარეთ არსებულზე დამოკიდებული და ვერ ვაცნობიერებთ ხოლმე საკუთარ ნამდვილ არსს.
ხო, ამ შემთხვევაში ეს იქნება ჩემი შებრუნება. თქვენ შემთხვევაში რასაც ცნობიერებთ, როგორი არის თქვენი შებრუნებები, ანუ რაც მოისმინეთ, რა იყო თქვენთვის აღმოჩენა, ძალიან გამიხარდება, რომ წავიკითხოთ თქვენი ფიქრები, თქვენი შეხედულებები, თქვენი შებრუნებები და სანამ თქვენ ამას დაწერთ, ანუ მე ვიტყვი, რომ ეს იყო მეოთხე დღე, პრინციპში ანუ დღეს მეორე სტრესულ ფიქრზე მუშაობდით და ეს იყო მეორე მეოთხე დღე ამ 7 დღიანი Facebook ლაივების სერიის და კიდევ იქნება ასეთი 3 დღე, ანუ ხვალად, ზეგაც და მასეგაც იქნება მსგავსი Facebook live ჩართვა, სადაც ესეც ფიქრებზე ვიმუშავებთ ყველანი. და რა მინდოდა მე თქვა, ხო, ანუ ვისთვისაც ეს მეთოდი და ზოგადად ეს სტილი, ან საკუთარ თავზე მუშაობა, ან საკუთარ თავს ჩაღრმავება, საკუთარ თავში მეტი ძალის პოვნა, ისე რომ ასაც გარეთ ეძებთ, ეს საკუთარ თავს მისცეთ და ასე ვთქვათ, შეავსოთ თავად საკუთარი თავი, ეს ვისთვისაც არის საინტერესო და ვისაც სურვილი აქვს, შემიძლია კიდევ უფრო გაღრმავებული პროგრამა შემოგთავაზოთ, კიდევ უფრო მეტი შემოგთავაზოთ ჩემს ონლაინ პროგრამაში, რომლის მეორე სეზონიც იწყება 13 ნოემბერს, პირველი სეზონი დავიწყეთ, არაჩვეულებრივი, ძალიან წარმატებული, სადაც ვერ გეტყვით, ესეთი მაგარი მონაწილეები არიან, ძალიან მონდომებულები, ძალიან გახსნილები, ძალიან გულწრფელები და მათ უკვე ძალიან ბევრი ცვლილება, ტრანსფორმაცია აქვთ და ეხლა კვირას გვაქვს პირველი შეკრება, პირველი თვის შემაჯამებელი, აუცილებლად გაგიზიარებთ ჩვენს განცდებს, ემოციებს და იმდენად ასე ვთქვათ მომეწონა ეს და იმდენად ეფექტური არის რომ მე მინდა რომ კიდევ უფრო მეტ ადამიანს გქონდეს საქართველოში ამასთან წვდომა, ამიტომ ეს ონლაინ პროგრამა ასე ვთქვათ მიღება, მეორე ნაკადის მიღება მე გავხსენი და შეგიძლიათ რომ თქვენ შემოგვიერთდეთ, ვისაც გაქვთ ამის სურვილი, რომ თქვენ თავად მართოთ თქვენი ცხოვრება და თქვენი ემოციები, საკუთარი ფიქრები გააცნობიეროთ და გათავისუფლოთ იმ ფიქრებისგან, რომელიც თქვენ ცხოვრებაში სტრესს ქმნის და რომელიც გაშორებთ საკუთარ თავს, რომელიც გაშორებთ ბედნიერებას, გაშორებთ სილაღეს, გაშორებთ საყვარელ ადამიანებს და არ გაძლევს საშუალებას, რომ იყოთ ის, ვინც ხართ სინამდვილეში. ამიტომ ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, ჩვენ გვაქვს 12 მოდული ამ პროგრამაში, ან 12 კვირის განმავლობაში მიმდინარეობს ეს ონლაინ პროგრამა და მოიცავს თითო კვირაში თითო მოდულს და ჩვენ განვიხილავთ მშობლებთან ურთიერთობას, სადაც თქვენ შეძლებთ, რომ თქვენ მშობლებთან ურთიერთობა მოაგვაროთ და უფრო ჰარმონიული გახადოთ, მიიღოთ თქვენი მშობლები, დედასთან ურთიერთობა მოაგვაროთ, მამასთან ურთიერთობა მოაგვაროთ, მიიღოთ, აპატიოთ მათ. შემდეგი მოდული არის საყვარელ ადამიანთან, მეუღლესთან თუ შეყვარებულთან ურთიერთობაზე, ანუ რომანტიკულ ურთიერთობაზე, პირად ცხოვრებაზე, რომ ძველი ურთიერთობებისგან გათავისუფლოთ, აპატიოთ, გაუშვათ ეს წყენები და შემდეგ, ანუ ასე ვთქვათ, გათავისუფლოთ თქვენში ეს ადგილი უფრო ჯანსაღი ურთიერთობები შემოიყვანოთ თქვენს ცხოვრებაში. ჩემ შემთხვევაში ესე მოხდა, ანუ ჩემი ასე ვთქვათ, რაც ბრაზი წყენა, იმედგაცრუება, გულისწყრუება, რაც მქონდა, ყველაფერი გავუშვი და ადგილი რო გათავისუფლდა, შემდეგ ზუსტად ისეთი ურთიერთობა გაჩნდა ჩემს ცხოვრებაში, როგორიცაც ყოველთვის ვოცნებობდი, ვერ გეტყვით. დღესაც არ მჯერა ხოლმე, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი ვიმუშავე მე ამ თემაზე და როდესაც ვუყურებ ხოლმე ჩემს რაღაც ჩანაწერებს, რომ მე მინდა ესეთი ადამიანი მყავდეს გვერდზე და ესეთი თვისებები მქონდეს და ასე შემდეგ, იმაზე უფრო კარგი არის და არ ვიცი, იმდენად მუშაობს ეს ყველაფერი, თუ ჩვენს თავზე მუშაობ და თუ ჩვენ თავად ვეხმარებით საკუთარ თავს. და ამ მოდულში ასე ვთქვათ პირად ცხოვრებაზე ვმუშაობთ ჩვენ, არის ასევე მოდული მეგობრებთან ურთიერთობაზე, რომ მოვაგვაროთ ურთიერთობა და უფრო ჯანსაღი, უფრო კარგი, უფრო საინტერესო გავხადოთ. არის მოდული სხეულთან ურთიერთობაზე, რომ ჩვენი სხეული მივიღოთ, შევიყვაროთ ისეთი როგორიც არის და ამ შინაგანი მდგომარეობიდან გავაგზავნოთ მისი გაუმჯობესება და არა ისე რომ მე მეძღება ჩემი სხეული არ მომწონს საშინელებად უნდა შევცვალო და უშო სხვას უნდა დავემსგავსო და სხვაზე უფრო კარგი უნდა ვიყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელიც რეალურად შიგნიდან გვანგრევს და გვფიტავს იმის მაგერად რომ უფრო შეგვავსოს და უფრო ბედნიერი გავხადოს. ასევე არის მოდული ფულთან ურთიერთობაზე, რომ გავთავისუფლოთ იმ სტრესული ფიქრების, გარწმუნებულებებისგან, რაც ხელს გვიშლის, რომ ეს ნაკადი ჩვენ ცხოვრებაში უფრო თავისუფლად შემოვიდეს და უფრო გახსნილად შემოვიდეს, ასე ვთქვათ. არის მოდული საკუთარი თავის სიყვარულზე, მიღებაზე, თვითკრიტიკული ფიქრებისგან გათავისუფლებაზე, შიშებისგან გათავისუფლებაზე. ანაწერს რომ ადრე ბაირონ ქეითს სამუშაოს გაცნობამდე სანამ წავიდოდი კაფე იყო თუ საავადმყოფო მქონდა
წინასწარი განწყობა, რომ უტაქტოთ ან უხეშად უნდა მომქცეოდნენ სამუშაოს შესრულების შემდეგ. ბოლომდე ვერ ვკითხულობ ამით და შესრულების შემდეგ რატომღაც ყველა მოსიყვარულე და ზილობიანი მეჩვენება. ძალიან მაგარია ანა. ეს ზუსტად ეს არის, რომ ჩვენ თავზე ვმუშაობ და შემდეგ რაღაცნაირად გარშემო ადამიანები იცვლებიან, მაგრამ შეიძლება სინამდვილეში ისინი ისევ ისეთები იყვნენ, მაგრამ ჩვენ შევიცვალეთ. ჩვენ ვიცვლებით ის, რომელიც ამ ადამიანებს ამჩნევდა. აი რომ წარმოვიდგინოთ, რომ იკეთია სათვალე, რომელიც არის მტრიანი, ზემოდან აყრია, რა ვიცი, ანუ ყველანაირი ციბინძურე და მე ვწმენდ ამ სათვალეს და უცბად გამოვიხედე თვალებში და ვამჩნევ იმას, რასაც ადრე ვერ ვამჩნევდი. იმიტომ რომ მე შევიცვალე, იმიტომ რომ ჩემი ფიქრები შეიცვალა, იმიტომ რომ მე გავთავისუფლდი. სანამ არ ვთავისუფლდები ჩვენ ცხოვრებას, უეც ჩაკეტილ წრეზე ტრიალებს და სულ ერთ და იგივე პრობლემები, სულ ერთ და იგივე სიტუაციები, სულ ერთ და იგივე ურთიერთობები, სულ ერთ და იგივე გამოწვევები, მაგრამ საკმარისია მე გავწმინდო ის ლინზები, ის სათვალეები, საიდანაც ვიყურები, რომ სრულიად სხვანაირად აღვიქვა ყველაფერს და არ ვიცი, აი ამის გარეშე ძალიან ძნელი არის ცხოვრება, იმიტომ რომ ძალიან დიდ ენერგიას, ძალიან დიდ დროს, ძალიან დიდ ძალისხმევას ვხარჯავთ და არ ვიცი, ძალიან თუ მდგომარეობაში ვაგდებთ საკუთარ თავს, თუ ამას არ ვაკეთებთ, რადგანაც ძალიან ვიტანჯებით. იმიტომ რომ არ ვიცით როგორ გამოვიდეთ აქედან, როგორ ვუშველოთ საკუთარ თავს, მაგრამ საკმარისი არის ავიღოთ ამაზე პასუხისმგებლობა, საკმარისი არის რომ ჩვენ თავად დავიწყოთ ეს ცვლილებები შიგნიდან, ყველაფერი იცვლება. ჩვენ შემთხვევაში ყოველთვის ეს ხდება. იმდენად იცვლება ხოლმე, რომ აი ზოგჯერ გაოცებული ვარ და არ ვიცი, ძალიან საოცარი ცვლილებები ხდება ხოლმე ცხოვრებაში, თუ ჩვენ ვიცვლებით. და მივედი იქამდე, რომ საჭირო არ არის ვიღაც შეცვალო, თუ გინდა რომ ვიღაცა რაღაც ადამიანი ან რაღაც სიტუაცია შეიცვალოს, ყოველთვის ამ დროს, როდესაც ეს სურვილი მიჩნდება, ჩემს თავზე ვიწყებ მუშაობას, მე ვიცვლები და მე გარეთაც იცვლება და მე ამას ვუძახი შინაგან ძალას, რომ მე თვითონ ავიღო ჩემ თავზე პასუხისმგებლობა, შიგნიდან შევცვალო და ეს ცვლილებები გარეთ გამოვიწვიო, იმ საუკეთესო ფორმით, რა ფორმითაც საჭირო არის ეს ჩემთვის, ჩემი კეთილდღეობისთვის და სამყაროს კეთილდღეობისთვის. ხო, და ანუ ეს მოდულები, აი ზუსტად აი ამ მოდულებზე ვმუშაობთ და პროგრამა არის აი საოცრად ხელმისაწვდომი. მე გეტყვით ერთი წამით შევარო კარგად ზუსტად ყველაფერი გითხრათ. სამთვიანი არის ეს პროგრამა და 3 თვის ფარგლებში არის 2 პაკეტი, სტანდარტული პაკეტი და VIP პაკეტი. სტანდარტული პაკეტის, ანუ ფიქსირებული ფასი, ეს არის 3 თვის განმავლობაში მთლიანად 399 ლარი და 25 ოქტომბრამდე არის სპეციალური აქცია 199 ლარი, რომელიც აი ვერ გეტყვით, არაფერი არ არის პრინციპში იმ შედეგებთან შედარებით, რაც შეიძლება რომ მივიღოთ და აი რომ შევადაროთ, აი არ ვიცი, არის ძალიან მინიმუმი ინვესტიცია შეიძლება საკუთარ კეთილდღეობაში და საკუთარ არ ვიცი ჯანსაღ ცხოვრებაში ჩავდოთ, ეს არის სტანდარტული პაკეტი, ხოლო VIP პაკეტი, რომელიც მოიცავს 3 ინდივიდუალურ შეხვედრასაც, რომელიც არის $450 ღირებულების შეხვედრები, გარდა აი ამ პროგრამისა, ანუ მისი ფასი არის 799 ლარი, მაგრამ 25 ოქტომბრამდე არის სპეციალური აქცია და ეს არის 499 ლარი, ანუ ესეც იმ შედეგებთან და იმ ინდივიდუალურ მუშაობასთან, რასაც რეალურად რა ფასიც შეიძლება ამას ჰქონდეს და ღირებულება არის აი არ ვიცი, მინიმუმზე მინიმუმი. ამიტომ აი თუ თქვენ სურვილი განცდა რომ თქვენ ცხოვრება შეიცვალოს, თქვენ აიღოთ თავად პასუხისმგებლობა თქვენ ცხოვრებაზე, თქვენ იყოთ თქვენ ცხოვრების საჭესთან, იყოთ კაპიტანი თქვენი ცხოვრების, ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა საქართველოს ქართულ ენაზე, რომ ეს შედეგები მისცეთ საკუთარ თავს და გახდეთ უფრო საუკეთესო ვერსია საკუთარი თავის, უფრო კარგი მშობელი, უფრო კარგი შვილი, უფრო კარგი მეუღლე, უფრო კარგი შეყვარებული, უფრო კარგი პარტნიორი, უფრო კარგი მეგობარი, უფრო კარგი ადამიანი, ვისთანაც სიამოვნებთ ურთიერთობა, იმიტომ რომ თქვენ სიამოვნებთ უკვე საკუთარ თავთან ურთიერთობა, იმიტომ თქვენ ხართ ჰარმონიაში საკუთარ თავთან, იმიტომ რომ თქვენ ხართ ჰარმონიაში თქვენ ცხოვრებასთან და ეს საოცრად ცვლის ჩვენს ცხოვრებას, ამიტომ არ შემიძლია ხოლმე რომ ამაზე არ ვილაპარაკო, შემიძლია რომ ამაზე Facebook Live-ი არ ჩავატარო, არ შემიძლია რომ ეს არ გაგიზიაროთ, რადგანაც ეს ნამდვილად მოქმედებს და ყოველდღე ვხედავ მე ჩემს ცხოვრებაში ამ ცვლილებებს, ამ შედეგებს და უბრალოდ ვერ ვჩერდები ხოლმე რომ ეს თქვენც არ გაგიზიაროთ. ამიტომ ვისაც აქვს ამის მზაობა და სურვილი, ესეთი არაჩვეულებრივი შესაძლებლობა არის, ამ ლინკსაც დავაკოპირებ ახლა კომენტარებში, რომ თქვენ ნახოთ ეს და გაეცნოთ უფრო დაწვრილებით და აუცილებლად გავუზიაროთ მეგობრებო, გავაზიაროთ ეს live ჩართვა, აუცილებლად
აუცილებლად რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს მიეცეს შესაძლებლობა, შეიძლება როგორ ჭირდება თქვენს მეგობარს, Facebook მეგობარს, რომელიც უბრალოდ შეიძლება შემთხვევით რაღაცნაირად შემთხვევით მოხვდეს ამ ჩართვაზე და შეიძლება ამითი ძალიან დაეხმაროთ, უბრალოდ გაზიარებით, რომ ეს ინფორმაცია ამ ადამიანებთან მივიდეს, ვისაც ეს სჭირდება და მე მჯერა რომ ის ადამიანები მოდიან, ვისაც ეს სჭირდება. ჩემი პროგრამის პირველ სეზონში ზუსტად ესე იყო და ძალიან მიხარია. მოკლედ ეს არის ჩემი პროგრამა. გარდა ამისა, მაქვს არაჩვეულებრივი ძალიან კარგი აქცია ინდივიდუალურ სესიებზეც. ეს აქცია მქონდა ზაფხულში, ივლისის თვეში და ძალიან წარმატებული აღმოჩნდა და მე მიხარია რომ შესაძლებლობა ჰქონდათ ჩემს კლიენტებს, ვისთანაც ვიმუშავე, ვინც შეუკვეთა სესიები ამ აქციის ფარგლებში და შემდეგ ისინი დღემდე ამატებენ სესიებს, რადგანაც ეს ძალიან ეფექტური იყო მათთვის. ეს არის 2 საათიანი სესია 1 საათის ფასად. დღესდღეობით, ანუ ამ ეტაპზე 1 საათიანი სესიის ფასი არის $75, ხოლო 2 საათიანი სესიის ფასი არის $150 და ამ აქციის ფარგლებში თქვენ შეგიძლიათ 2 საათიანი სესია $150 მაგერად $75 შეიძინოთ. ანუ არაჩვეულებრივი შესაძლებლობა არის, რომ ნახევარ ფასად შეიძინოთ და ეს აქცია გრძელდება 25 ოქტომბრამდე და თქვენ შეგიძლიათ ეს შეიძინოთ ჩვენ 25 ოქტომბრამდე ვიმუშაოთ, ან ჩვენ ვიმუშაოთ შემდეგ მეორე კვირით მივდივართ საზღვარგარეთ და 14 ნოემბერს ბრუნდები და 14 ნოემბრიდან გავაგრძელოთ ჩვენ მუშაობა. ამიტომ ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა და არ ვიცი, ყველანაირად გაგიწევდით რეკომენდაციას, რომ ეს საკუთარი თავისთვის ასე ვთქვათ, საკუთარ თავს ეს სიამოვნება, ეს საჩუქარი გაუკეთოთ და დაეხმაროთ, რომ უფრო ბედნიერი იყოთ, უფრო ლაღი, უფრო თავისუფალი, უფრო მშვიდი და თქვენი ცხოვრება იყოს უფრო სავსე და უფრო არ ვიცი, ხალისიანი, რადგანაც როდესაც ჩვენს თავზე არ მუშაობ, ჩვენ ერთ წრეზე ვტრიალებთ და უბრალოდ ძალიან ძნელი არის ესე ცხოვრება და ძალიან ბევრი წელს უაზროდ ვხარჯავთ ერთ და იგივე პრობლემების მოგვარებაში, ბრძოლაში, რომელიც რეალურად არაფერს არ ემსახურება, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ჩვენს ფიქრებში გაჭედილები და იძულებულები ვართ ამის მიხედვით ვიცხოვროთ, მაგრამ როგორც კი ამისგან თავისუფლდებით და ეს რეალურად ღირს ამაში ინვესტიციის ჩადება, რადგანაც ამაში მოაქვს უდიდესი შედეგები. ამიტომ ამაზე ღირებულში ვერაფერში არ ვიცი, რა შეიძლება კიდევ ამაზე ღირებულში დავხარჯოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი რესურსები, გარდა იმისა, რომ ჩვენ ვიყოთ ბედნიერები და უფრო თავისუფლები და უფრო ლაღები სინამდვილეში ეს მინდა ხოლმე. ყველაფრის მიღმა, რაც არ უნდა მივცეთ საკუთარ თავს, მაინც ამას ვეძებთ, საკუთარ თავთან სიახლოვეს და ასე ვთქვათ, საკუთარ თავთან ჰარმონიას. ამიტომ ეს არაჩვეულებრივი აქციაც ამის საშუალებას გაძლევთ და მე მჯერა რომ ვისაც სჭირდება და ვისთვის ღირებული არის, ის ამ აქციით ისარგებლეს და ძალიან დიდი სიხარულით აგეხმარებით და თქვენთან ძალიან ღრმად ვიმუშავებ, რომ თქვენცაც იყოს სასარგებლო და თქვენი ცხოვრებაც გახდეს უფრო ბედნიერი, უფრო თავისუფალი, უფრო ლაღი, უფრო ხალისიანი და თქვენს იპოვოთ ის სიმშვიდე, ის ჰარმონია, რაც გჭირდება და რის სურვილიც გაქვთ, რომ თქვენს ცხოვრებაში იხილოთ. მოკლედ ეს იყო ჩვენი დღევანდელი ჩართვა. ხვალაც იქნება შემდეგი ჩართვა, მორიგი, ეს იქნება მეხუთე დღე და ხვალინდელ ჩართვაზე უკვე მესამე პუნქტიდან ვიმუშავებთ. სამუშაო ფორსიდან მესამე პუნქტის ფიქრს გავარჩევთ. კიდევ ერთხელ დავაკოპირებ აი ამ Facebook Live, ანუ დღიანი Facebook Live Challenge-ის გვერდს, სადაც შეგიძლიათ სამუშაო ფურცელი გადმოწეროთ და შეავსოთ თქვენი სამუშაო ფურცელი თქვენს კონკრეტულ სტრესულ სიტუაციაზე და იმ ადამიანთან დაკავშირებით, რომელიც თქვენს ცხოვრებაში იწვევს სტრესს, არის მიუღებელი, ან ვერ პატიობთ, ან გაბრაზებთ, ან იმედს გიცრუებთ და ხვალ ტელეკლასზე ერთად ვიმუშაოთ, თქვენი ფიქრით მოხვალთ, მე ჩემი ფიქრით გავაგრძელებ მუშაობას და მჯერა რომ ეს თქვენს ცხოვრებაში უფრო მეტ სიცხადეს, უფრო მეტ თავისუფლებას შემოიტანს და ეს თქვენთვის იქნება ძალიან სასარგებლო. ჩემი სურვილიც ეს არის, რომ თქვენს დაგეხმაროთ ის, რაც მე მეხმარება. მოკლედ ეს იყო მეგობრებო, კომენტარებში დამიწერეთ, რამდენ სასარგებლო იყო ეს თქვენთვის, რა გააცნობიერეთ, რა იყო თქვენთვის სასარგებლო, რა მოგეწონათ, რა დაგეხმარებათ მომავალში, ანუ რა მოისმინეთ ისეთი, ან რა გაიგეთ ისეთი, რაც თქვენს ცხოვრებაზე სასიკეთოდ აისახება, ეს ძალიან სასიხარულო არის ხოლმე ჩემთვის, როდესაც ამას ვკითხულობ, ძალიან მიხარია ხოლმე, რომ
ეს ასე გეხმარებათ და აი ამის საკითხი კიდევ უფრო მეტ სტიმულს მაძლევს ხოლმე, რომ ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მეტი გავცე, კიდევ უფრო მეტი გაგიზიაროთ, კიდევ უფრო მეტი მოგცეთ და ეს შემთხვევით ძალიან დიდი სიხარული არის ხოლმე, ამიტომ ძალიან დიდი სიხარულით გავეცნობი ამ კომენტარებს, შეგიძლიათ ლაივის შემდეგ ასე ვთქვათ, დააკომენტაროთ ან ჩანაწერს თუ უსმენთ, შეგიძლიათ ეხლა დააკომენტაროთ, მე ამ კომენტარებს ყოველთვის ვკითხულობ და ყოველთვის ძალიან მახარებს ხოლმე. მოკლედ ეს იყო ჩვენი დღევანდელი ჩართვა, აუცილებლად უზიაროთ მეგობრებო, ჩვენს მეგობრებს ახლობლებს, Facebook მეგობრებს, რომ ეს რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის იყოს სასარგებლო და ასე ვთქვათ, ხო, კიდე არ ვიცი რა დავამატო. მოკლედ ესე, დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ჩართულობისთვის და გიგზავნით ბევრ სიყვარულს და გემშვიდობებით, შევხვდებით ხვალ. ნახვამდის.